გამარჯობათ. დღესვე საუბარი ნატო კვაჭანტირაძის პირადი ნათალური ჰოროსკოპის შესახებ, რომელიც დაავადებული 1967 წლის 6 აპრილს. ანუ აღმოსავლური კალენდრით თქვენ დაავადებული ხართ ჩინურად ხის, იაპონურად ცხრის წელიწადში, რაც ამზე გავლენის შედეგად ამითარებს დაღალებებს თქვენში. თვითგამოლენის კარგუნარს და ორგანიზატორულ მონაცემებს, მაღალ ინტელექტუალურ პოტენციალს და გონებამახვილობას. თქვენ დაებოდეთ ამოდროულად მე-16 მზის დღეს და ასევე 26 მთვარის დღეს და იმ საათზე, რომელსაც მართავდა მთვარე, რომელიც ამიტარებს თქვენში ემოციურობას, გზნობიარობას, ინტუიციას. დაებოდეთ იმ დღეს, რომელსაც მართავდა ასევე გამორჩევის მმართველი პლანეტა იუპიტერი. რაც გაძლევს ცხოვრებისეული გამორჩევითის აუცილებელ შანსებს და შესაძლებლობებს. დაებოდეთ იმ წელიწადს, რომელსაც მართავდა პლანეტა მარსი, რომელიც აღალიბებს თქვენში ენერგიას, აქტიურად მოქმედების უნარს და მებრძოლ სულისკვეთებას. პირადი, ანუ ნათალური, მთელი ცხოვრების ინდივიდუალური ჰოროსკოპი წარმოადგენს ადამიანის კოსმიურ პასპორტს. და იგი გვამცნობს თუ რა ხდებოდა ცის კაბადონზე თქვენი დაავადების მომენტში, როგორ იყო ამ დროს პლანეტების წყობა, განლაგება, ზოდიაქოს ნიშნების და მიხედვით, რისი მეშვეობით ჩამოყალიბდა კიდეც თქვენი შინაგანი ბუნება და ხასიათის შტრიხები, შესაძლებლობები და პედიბლის ტენდენციები. იმისათვის, რომ უკეთ წარმოედგინოთ, როგორია ჰოროსკოპი, ამისთვის უპირველეს ყოვლისა წარმოედგინეთ წრე, როგორც გამოსახულება დედამიწისა, რომლის ირგვლივ მდებარეობს უფრო დიდი წრე, 12 სექტორად, ანუ 12 ზოდიაქოს ნიშნად არის კი დაყოფილი. ჩვენ ვიწყებთ ათვლას ზოდიაქოს პირველი ნიშნიდან, ანუ ვერძიდან. მას მოყვება შემდგომ კურო, ტყუპები, კირჩხიბი, ლომი და შემდგომ მე-12 ზოდიაქოს ნიშანი თევზებია. ზოდიაქოს ამ 12 ნიშანსა დედამიწას შორის მოძრაობენ პლანეტები და მანათობლები. ძირითადად ორი მანათობელია წარმოდგენილი მზე და მთვარე. დანარჩენი პლანეტები მოძრაობენ ისინი ერთმანეთისაგან რადიკალურად განსხვავებული სიჩქარეებით. მაგალითად მზეს საჭიროება საშუალოდ 30 დღე მისი მოძრაობის სიჩქარიდან გაუმნარე, რათა მან განლოს ნებისმიერი ზოდიაქოს ნიშანი, თუნდაც თქვენი 30 გრადუსიანი მონაკვეთი ცისკაბადონზე ვერძის ზოდიაქოს ნიშნის. მაგრამ იგივე მანძილს მთვარე 2.5 დღეში დაფარავს. მეტად სწრაფად მოძრავი მანათობელია იგი, იგივე მანძილს პლანეტა ურანი 7 წელიწადში გაივლის, პლანეტა ნეპტუნი 14 წელიწადში, ხოლო ყველაზე მოძრავი პლანეტა პლუტონია, რომელსაც იგივე მანძილის გასავლელად 23-დან 25 წლამდე დროის მონაკვეთი ესაჭიროება. და ასე შემდგომ შევხედავთ, რომ პლანეტების სიჩქარეებს შორის მოძრაობის საკმაოდ დიდი განსხვავება. ამიტომ ნებისმიერ ზოდიაქოს ნიშანში შეიძლება აღმოჩნდეს ესა თუ ის პლანეტა ან მანათობელი ადამიანის დაავადებისას. თქვენ ამასთან დაკავშირებით ახლა შეიძლება კითხვა დასვათ და რა მნიშვნელობა აქვს, რომელ ზოდიაქოს ნიშანში აღმოჩნდება ესა თუ ის პლანეტა ან მანათობელი ადამიანის დაავადებისას. აი თურმე ასტროლოგია თითქმის 40 საუკუნის განმავლობაშიც იგი არსებობს, ამ საკითხს სწავლობს. თუ რაზე გავლენა ახდენენ ენციური სხეულები ბიოლოგიურ ორგანიზმებზე, მათ შორის ადამიანებს. ამ მრავალსაუკუნოვანი ანალიზის დაკვირვების შესწავლის შედეგად აღმოჩნდა, რომ თურმე მზე არა მარტო სითბოს და სინათლის კვარტლის რა ფუნქციი და მისიით ჩვენ მეტნაკლებად მას ვიცნობ, არამედ თურმე მას გააჩნია ენერგოვიბრაციული მუხტი. ენერგოველი, რომლის მეშვეობით მის მიერ ყალიბდება კიდეც ადამიანში შინაგანი ბუნება და შინაგანი ხასიათის შტრიხები. ყალიბდება ყოველივე სწორედ იმ ზოდიაქოს ნიშნის მიხედვით, რომელშიც იმყოფებოდა მზე თქვენი დაავადებისას და რადგან ამ დროს იგი გადიოდა მე-16 გრადუს ვერძის ზოდიაქოს ნიშნისო, მან მოახდინა სწორედ ვერძული ნიშანთვისებების ტრანსლირება თქვენში, რის მიხედვით შემოყალიბდა კიდეც თქვენი შინაგანი ბუნება და შინაგანი ხასიათის შტრიხები. ამიტომ მზე ეს არის თქვენი შინაგანი მეს, ანუ ზოდიაქოს თქვენი ნიშნის გამოსახულება. თუმცა მზე არ გვიჩვენებს, როგორ ავლენ თქვენ ფსიქოტიპს ემოციურ დონეს, რადგან ემოციას ადამიანში მართავს და აღალიბებს და არა მზე, არამედ მთვარე, უფრო მეტად კი ზოდიაქოს ნიშანი, რომელშიც იმყოფებოდა მთვარე, მისი მოძრაობის სიჩქარიდან გაუმნარე თქვენი დაავადებისას. გონება თქვენში იმართება და ყალიბდება პლანეტა მერკურის ენერგეტიკული ზეგავლენის შედეგად. სიყვარულისადმი დამოკიდებულებას კი მართავს პლანეტა ვენერა,
საქმე შრომა, ნებისმიერ აგრესია, ყოველივე ეს თქვენ შეკალებდება პლანეტა მარსზე გავლენის შედეგად. და ასე შემდგომ, ჩვენ ხედავთ, რომ ყველა პლანეტას შეუძლია ამა თუ იმ ხასიათის შტრიხების ჩამოყალიბება ადამიანში. ხოლო ეს ზოდიაქოს ნიშანი, რომელშიც აღმოჩნდა ესა თუ ის პლანეტა ან მანათობელი დაბადებისას, ეს ზოდიაქოს ნიშანი აძლევს მისთვის დამახასიათებელ ელფერს, თქვენს გონებრივ მონაცემებს, საქმისადმი დამოკიდებულებას, სიყვარულისადმი, ემოციურ გამოხატვას. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ ნებისმიერი ჰოროსკოპი შედგება სამი ძირითადი პარამეტრისაგან შემადგენელი ნაწილისაგან, რომელთაგან პირველს წარმოადგენს გვეხსენებული ჩვენს მიერ პლანეტების განსხვავებული მოძრაობის სიჩქარეებიდან გამომდინარე, მათი განსხვავებული ადგილმდებარეობა ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით და შესაბამისად მათი განსხვავებული ზეგავლენა თქვენს. მეორე პარამეტრის შემადგენელ ნაწილს ჰოროსკოპისა წარმოადგენს ეგრეთ წოდებული ასპექტების სისტემა. ასპექტებს შევუწოდეთ პლანეტებს შორის დამოკიდებულებას, რომელიც წარმოიქმნა დაბადების მომენტისათვის ცისკაბადონზე და რომელიც ახდენს ზეგავლენას მთელი თქვენი ცხოვრების განმავლობაში. ასპექტი შეიძლება იყოს დადებითი, ჰარმონიული ან დისჰარმონიულ დაძაბული. ასპექტებზე ჩვენ კიდევ სათითაოდ ვისაუბრებთ, ახლა მხოლოდ შევთავაზოთ იმაზე, რომ ასპექტების სისტემა ეს მეორე მნიშვნელოვანი პარამეტრია შემდგენელი ნაწილია ნებისმიერი ჰოროსკოპის. და მივადგეთ მესამე მნიშვნელოვან პარამეტრს შემდგენელ ნაწილს ჰოროსკოპისა, ეს არის ეგრეთ წოდებული სისტემა ასტროლოგიური სახლებისა. სულ ჩვენთვის ცნობილია 12 ასტროლოგიური სახლი, რომელთაგან უმნიშვნელოვანესია პირველ ასტროლოგიურ სახლს ჩვენს ქვანაირად ასცენდენტის სახელწოდებით ვიცნობთ. ასცენდენტი ეს არის ამომავალი ზოდიაქოს ნიშანი თქვენი დაბადების მომენტში ჰორიზონტზე გამომდინარე დაბადების საათიდან. ეს ის ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც აღალებებს თქვენს გარეგნობას, გარე ფორმას, გარე საქცელს და ამავდროულად შინაგანი ბუნების მნიშვნელოვანი შემთხვევებებს, რაც უბრალოდ ვლინდება გარეგნობასა და გარე საქცელში. ასცენდენტის თქვენი ნიშანი აღმოჩნდა ლომის ზოდიაქო, რომ შინაგანი თქვენი აქტიური ენერგიული ვერძი გარეგნულად თავლენს თავს უფრო მშვიდად, უფრო სტაბილურად. ლომის დამახასიათებელი კომუნიკაბილობით, კარგი ორატორული მონაცემებით, კარგი არტისტული შესაძლებლობებით. მეფორე, ესე ვთქვათ, მიხრა-მოხრით გამოხედვით და შემდგომ, ლომის ნიშანთვისებებით. რაზე გავლენას ახდენს ეს ნიშანი, ლომი, თქვენ შიდა ფსიქოტიპზე, რაც უბრალოდ ვლინდება გარეგნობასა და გარე საქცელში. ამოეც ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. ასცენდენტი მნიშვნელოვანია კიდევ იმით, რომ მის მიერ ალიბდება დარჩენი ასტროლოგიური სახლების ადგილმდებარეობა და ყველა ასტროლოგიურ სახლს თავისი გარკვეული მნიშვნელობა აქვს. მაგალითად, მეორე ასტროლოგიური სახლი გვიჩვენებს ფინანსებისა და მატერიალური საკითხებისადმი თქვენს დამოკიდებულებას. ფული საკმაოდ გიყვართ, მოდით დავუნიშნოთ და ის წამოშოთ, რომ თქვენ ერთ-ერთი მეორე მისია უკავშირდება არა მარტო დაუშვათ ფულის მოპოვებას, არამედ მის სტაბილიზაციას. აირესთვისაც საჭირო არა ფულის გარათიანი ხარჯვა-გადაწყვეტილების სწავლა. მესამე სახლი გვიჩვენებს ინფორმაციის მიღება გადაცემის თქვენს უნარს, დეპტანსმებთან, მეზობლებთან ურთიერთობებს. მეოთხე აღალებებს საოჯახო საგვარეულო საკითხებს, სადაც თანაბრად შეიძლება წარმოიქმნას კარგი და ასევე პრობლემური კონფლიქტური სიტუაციები. ზოგიერთ ნაწილში შეიძლება იყოს თქვენთვის ძალიან კარგი და წარმატების მომტანი, ზოგიერთი პირიქით კონფლიქტის მომტანი და აღნიშნოთ, რომ რაც მეტად ეს სფერო იქნება სტაბილური და ჰარმონიული, მეტად იქნება თქვენს ცხოვრებაში გამარჯვებული. მეხუთე სახლი მართავს სასიყვარულო სფეროს, მეექვსე განაგებს ჯანმრთელობის საკითხებს და ასე შემდგომ. ყველა სახლს თავისი გარკვეული მნიშვნელობა აქვს. ეხლა ჩვენ შეგვიძლია ასევე გარკვეულწილად დასკვნა გავაკეთოთ, რაც გვიჩვენებს ჰოროსკოპი, ესე დავსვათ კითხვა. ჰოროსკოპი გვიჩვენებს ამა თუ იმ პლანეტის ან მანათობლის ადგილმდებარეობას, მათი მოძრაობის სიჩქარეებიდან გამომდინარე ადამიანის დაბადების მომენტში. პირველი ზოდიაქოს ნიშანში, მეორე მათ ადგილმდებარეობას ასტროლოგიური სახლის გასწრებით და მესამე მათ დამოკიდებულებას ანუ ასპექტებს სხვა პლანეტებთან რისი მეშვეობით ყალიბდება კიდეც ადამიანში. შინაგანი ბუნება, ხასიათის შტრიხები, შესაძლებლობები და პედიბლის ტენდენციები. მე ხას უსვამს ზედმიწევნით ყოველივე ამას, იმიტომ რომ მასმედია დღეს მსოფლიო მასშტაბით არასწორ ინფორმაციას გვასწრის. გადაშლით ნებისმიერ გაზეთს, წიგნს, ამოგითხავთ ჰოროსკოპი. სინამდვილეში იქ არის წარმოდგენილი არა ჰოროსკოპი, არამედ ასტროლოგიური პროგნოზი ან ცალკეული ნიშნის დახასიათება,
რაც მხოლოდ მზის პოზიციის მიხედვით კეთდება და რაც საერთოა ყველა მაგალითად ვერძის ზოდიაქოს ნიშნე დავადებულთათვის. ის რაც საერთოა მას უნდა ეწოდოს ზოდიაქო. ჰოროსკოპი კი მხოლოდ პირადი ინდივიდუალური რეგიონი შედგებოდა ჩვენს მიერ აღნიშნული ამ სამი პარამეტრისაგან. 12 ზოდიაქოს ნიშანი კი თავის მხრივ 4 ასტროლოგიურ სტიქიად იყოფა. მიწის, წყლის, ჰაერის და ცეცხლის სტიქიებად ხდება დაყოფა. ჩვენ აკანებთ 15 ქულიან სისტემას, საიდანაც პლანეტების წყობა. პირადი თქვენი ჰოროსკოპიდან გამომდინარე გვაძლევს ჩვენ შემდეგ სურათს. მიწის სტიქია წარმოდგენილია თქვენში 3 ქულით, წყლის სტიქია 6 ქულით, ჰაერის სტიქია 1 ქულით, ცეცხლის სტიქია 5 ქულით. კიდევ გამომდინარე ჩვენ ხედავთ რომ პრევალირებს თქვენში წყლის სტიქია 6 ქულა. წყლის სტიქიის წარმოადგენელზე ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ თქვენ ფსიქოტიპზე. ეს სტიქია ამითარებს თქვენში ორგანიზებულობას, დისციპლინას, შეუპოვრობას, მიზანსწრაფვას, ინტუიციას. მას მოყვება შემდგომ ცეცხლის სტიქია 5 ქულით, ეს თქვენი ვერძის სტიქია, ამისთვის დამახასიათებელი აქტიურობით, ნერვიულობით, კომუნიკაბილურობით, კონბამახვილობით. და თქვენ გაერთიანებთ წყლის და ცეცხლის სტიქიებისთვის დამახასიათებელ ამ კარგ თვისებებს და ერთობლივად გამოავლენთ ხასიათში იქნება იდეალური. მაგრამ პრობლემასაც სწორედ აქ ვხედავთ, რადგან ვხედავთ რომ ბუნებაშიც კი. ეგევე დავუშვათ ცეცხლის სტიქია მეგობრობს ჰაერის სტიქიასთან, რომელიც მას აღვივებს, არ მეგობრობს იგი წყლის სტიქიასთან, ამიტომ ვთქვათ, რომელიც მას ცხადი აკრობს. ამიტომ მათ შორის სერიოზული ანტაგონიზმი, ანუ ბევრი ურთიერთსაწინააღმდეგო თვისება გააჩნიათ. ნუ მაგალითად მოდით ვთქვათ ასე, ცეცხლის სტიქია ამიტარებს თქვენში სულსწრაფობას. გაძლევთ ფულის ვყრათო ხარჯვა განაწილების უნარს. ხოლო წყლის სტიქია პირიქით მეტად გაერათიანი და საოცრად მოუთმენია. ეს ბრძოლა მათი ურთიერთსაწინააღმდეგო თვისებებისა ასაკის მატებასთან ერთად გამოიწვევს რასაკვირველია მისი მხრიდან ნერვული სისტემის დაქვეითებას. ნერვული სისტემის დაქვეითება კი უკვე მისი მხრიდან გამოიწვევს კოსმიურად სუსტი სტატუსის მქონე ორგანოების წონასწორობიდან გამოყვანას. კოსმიურად სუსტი სტატუსის მქონე თქვენს ორგანოებს კი წარმოადგენენ ბეჭდვის. უნდა დავუშვათ ღვიძლი, ნავლის ბუშტი, შემდგომ საურადღებოა ძვოვანი სისტემა, ხშირის ხერხემალი სახსრები, მუხლების ზონა. ყურადღება ესაჭიროება ასევე ზონას, რომელიც უკავშირდება ყელის არეს, ენდოკრინულ სისტემას, ხშირის ფარისებრი ჯირკვალიც, თირკმელებს, ასევე კუჭის ზონას და ყურადღება ესაჭიროება ასევე გულს ეძარღვან სისტემას, რაც შეიძლება იყოს ასევე გამოწვევა ერთ-ერთი მიზეზი თავის ტკივილების შაკეკისა. თუმცა ეს არის შემსწროს ყოველივე აუცილებლად უნდა გაწუხებდეთ, ცხადია არა, მაგრამ ნერვული სისტემა თვითონ ამოარჩევს ამ კოსმიურად სუსტი სტატუსის მქონე თქვენი ორგანოებიდან, რომელი გამოიგონოს მომწონოსწორობიდან. თქვენ შეიძლება მკურნალოთ ერთ ორგანოს, მაგრამ შემდგომ მეორე, ჩვენს თავ შემდეგ მესამე რატო. თავარი მოქმედი პირი. ნერვული სისტემა მიუხედავად თქვენს მიერ ცალკეული ორგანოების მკურნალობისა მაინც ხელუხლებელი რჩებათ. ამიტომ ის გააგრძელებს თავის მოპროვოცირებელს და გავლენას. და ამ კოსმიურად სუსტი სტატუსის მქონე ორგანოების შემდგომ წონასწორობიდან გამოყვანას. აქედან გამომდინარე, ჩვენ დღეს ვისაუბრებთ იმ ბუნებრივ თერაპიულ საშუალებებზე, რომელთა მეშვეობით თქვენ მოგეცემათ საშუალება სწორად ნერვული სისტემის დამშვიდობის. ხოლო მშვიდი სტაბილური ნერვული სისტემა ამის შემდეგ შეწყვეტს თავის ნეგატიურ ზეგავლენას და ამ კოსმიურად სუსტი სტატუსის მქონე ორგანოების შემდგომ წონასწორობიდან გამოყვანას. ამიტომ ამ თერაპიებსაც და დღეს გვექნება კიდევ საუბარი, შესაბამისი დრო და ყურადღება ესაჭიროებათ მუდმივად თქვენი მხრიდან. რაც შეეხება ახლა თქვენს დამოკიდებულებას საქმისადმი, ნებისმიერ თქვენს საქმის მოქმედებასთან ურთიერთობებს 3 ეტაპია გასავლელი. საწყისი ეტაპი, რომელშობისას იწყებთ საქმის მოქმედებასთან ურთიერთობას, შემდგომ შუა ეტაპი, ერთგვარი ევერესტი უნდა გადალახოთ. და დამთავრებული ეტაპი, რომელშობისას ბოლო წარწულს დასწრებთ და დაასრულებთ თქვენ საქმის მოქმედებასთან ურთიერთობებს. აქაც ჩვენ ვიყენებთ 15 ქულიან სისტემას, საიდანაც პლანეტების წყობა. პირადი თქვენი ჰოროსკოპიდან გამომდინარე გვაძლევს შემდეგ სურათს. საწყისი ეტაპი წარმოდგენილია თქვენში 5 ქულით, შუა ეტაპი 4 ქულით, დამთავრებული ეტაპი 6 ქულით. რაც ნიშნავს იმას, რომ თქვენ პრინციპში შეგიძლია თავიდან ბოლომდე მეტნაკლებად ასე ვთქვათ. და მოუგდებლა თავიდან ბოლომდე მიიყვანოთ ნებისმიერი საქმე მოქმედება ან ურთიერთობა, მაგრამ შედარებით მეტი პრობლემები მოსაუბრელია შუა ეტაპზე, რომელიც 4 ქულით არის წარმოდგენილი, რაც შეიძლება იყოს განპრობებული როგორც შიდა ფაქტორების მოძალებით ამ შუა ეტაპზე ჩვეულებრივზე მეტად გეზარებათ, ან ბეზდებათ, ენთუზიაზმი გეელევათ, რაღაც გარე ფაქტორი უშლის ყოველივე ამას ხელს, პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს.
შიდა თუ გარე ფაქტორი ახდენს საგზე გავლენას, რადგანაც თქვენი პირველი სერიოზული კოსმიური გამოცდა, რომელიც გვამს თუმს რომ თქვენ თონდა ისწავლოთ თავიდან ბოლომდე რაც შეიძლება შეუპერხებლად დამოუკიდებლად ნებისმიერი საქმის მოქმედებების ან ურთიერთობების მიყვანა ამ პარამეტრის გათვალისწინებით კი ყოველთვის გესაჭიროებათ. ძირითადად თქვენი ყურადღების კონცენტრაციის, ნების ჯგუფის, მოთმინების, შეუპოვრობის გადატანა, ნებისმიერი თქვენი საქმის მოქმედებების ან ურთიერთობების სწორედ შვედავს. მაშინ თქვენი ამ ძალისხმევის შედეგად შვედების ქულების რაოდენობა მოიმატებს. აქ 4-ის მაგივრად გახდება 5 ან 6 ქულა, რაც ხელს შეუწყობს იმას, რომ თქვენ ამის შემდეგ უკვე შეაძლებთ მეტნაკლებად შეუპერხებლად დამოუკიდებლად ნებისმიერი საქმის მოქმედების ან ურთიერთობების თავიდან ბოლომდე წარმატებით მიყვანოს და ამით ამ პირველი კოსმიური გამოცდის ჩავარებას. მაგრამ ეს თუ არ გააკეთეთ სათანადოდ, მაშინ ცხადი ხდება, რომ ნებისმიერი საქმის მოქმედების ან ურთიერთობების შვედები გახდება გარკვეულწილად ხინჯი და გარკვეული ხელისშემშელი ფაქტორი თქვენ ცხოვრებაში. რაც შეეხება ახლა უახლოესი წლების ზოგად ასტრულ პერსპექტივებს, ასტრულ პროგნოზს. აქ შემდეგნაირი სურათი გვაქვს ჩვენ 2019 კარგი წელიწადი, ეცად იგი ფრიად აქტიურად გავლოთ და გამოიყენოთ ეს შანსები, რომელიც ამ წელიწადს აქვს, როგორც პირადი ურთიერთობების ჩამოყალიბების კუთხით, ასევე უცხოეთთან აქტიური კონტაქტების კუთხით იგი საკმაოდ კარგია. 2020 საშუალო წელიწადია, საშუალოთაც გარკვეული დადებითი შანსები, პერსპექტივები, არა იმდენი როგორც კარგი წელიწადს, მაგრამ მაინც არის და შეიძლება მისი მეტნაკლებად სტაბილურად გავლა. 2021 ისევ კარგი წელიწადი, ესე ვთქვათ, აქტიურ ძალისხმევას და დადებითი პერსპექტივების მაქსიმალურად გამოზაურებას და გამოყენებას თქვენი აქტიური პოზიციით. 2022 საშუალო წელიწადია, 2023, 2024 შედარებით რთული წლებია. თხოვენ მეტ სიფრთხილეს, წინდახედულობას, მოთმინებას, თავდაჭერას, ყველგან და ყველაფერ შეтай პრობლემები არ დაებეო და რამე სახის შესწავლები არ დავუშვათ. 2025, 2026, განსაკუთრებით 2027 საკმაოდ კარგი წლებია. ისევ დადებითი შანსებით, პერსპექტივებით ახსოვს, რომელიც ისევ ითხოვენ ფრიად აქტიურ ძალისხმევას და ამ დადებითი შესაძლებლობების მაქსიმალურად განაქტიური პოზიციით გამოზაურებას და მატერიალიზაციას. ფენშუის ჩინური ხელოვნება კი ჩამგვამს თქვენთვის სასკეთო გეოგრაფიულ მხარეებს წარმოადგენენ. ჩრდილოეთი, სამხრეთი, სამხრეთ-აღმოსავლეთი და აღმოსავლეთ მხარეები. ჩრდილოეთი ეს თქვენი პიროვნული მეს ენერგოსექტორია თქვენ სახლში. ამახვილებს იგი გონებას, აძლიერებს ინტუიციას, საბრძოლო კაბინეტის ფანჯრების სახით ამ მხარეს უნდა გამოდიოდეს. მაშინ მარიქონების კოეფიციენტი თქვენი გონებრივი მუშაობის სამოემატებს. სამხრეთ-აღმოსავლეთი თქვენი ფინანსური ბარაქის და ბედნიერების ენერგოსექტორია, ავტომშემოსასვლელი კარები, ოთახები, საწვლის თავი ამ ზონებში უნდა მდებარეობდეს. აღმოსავლეთი მხარე ეს თქვენი საოჯახო ჰარმონიის ზონა, ამიტომ ამისთვის საერთო ოთახის ფანჯრები აქეთ ხარეს უნდა გამოდიოდეს. სამხრეთი ნაწილი ჯანმრთელობის ენერგოსექტორია, ამიტომ საძინებლის ფანჯრები აქეთ ხარეს უნდა გადიოდეს და თუ ალბათ ხდებით საწვლის თავი სწორედ სამხრეთ მხარეს უნდა შემოატრიალოთ. მაშინ უფრო ადვილად გამოჯანმრთელდებით. დანარჩენი ენერგოსექტორები თქვენთვის ნაკლებად წარმატებული, ამიტომ მათთან კონტაქტი უნდა იყოს მინიმუმამდე დაყვანილი. ყველა ცუდი კი სამხრეთ-დასავლეთი მხარე, ასაც უნდა იყოს განლაგებული მხოლოდ აბაზანა ან ტუალეტი. გამოსახულია თქვენს პირად ჰოროსკოპში პოტენციალი. თუმცა სანამ პოტენციალზე ვისაუბრებთ, ერთი რამე დაავრიშნო კიდევ, რომ თუ თქვენ უფრო ცლად გაინტერესებთ ინფორმაცია თქვენი პირადი ფენშუის რუკის შესახებ, მაშინ მე დაკავშირებთ უკვე სპეციალისტთან ამ დარგში, რომელიც ზედმიწევნით მილიმეტრებში დაგივაგებთ ყველა თქვენი სახლის კუთხე-კუნჭულის პოზიტიურ და უარყოფით ენერგოზონებს და მოგცემთ სათანადო რეკომენდაციას, მათ შორის თუ რა სიმბოლოების მეშვეობითაც კი იქნება შესაძლებელი მეტად პოზიტიური ენერგიების შემოტანა, ნეგატიური ენერგიების ზონების განეიტრალება და მეტად ასე ვთქვათ ბალანსირებული ენერგიების შემოტანა. როცა თქვენ ბალანსირებული ენერგიის პირობებში ცხოვრობთ, მაშინ რასკვლელი უფრო მეტად მოიზიდავთ გარე სამყაროდან პოზიტიურ დადებით შანსებს და კორუფციულ შესაძლებლობებს. როგორც ამშვიდად გამოსახულია თქვენს პირად ჰოროსკოპში პოტენციალი. პოტენციალი ნიშნავს დადებითი და უარყოფითი ნიშან-თვისებების ჯამს, რომელიც განგებავთ თქვენ გიბოძად დაავადებისთანავე, რომელიც მოყვებათ მთელი თქვენი ცხოვრების განმავლობაში. სხვანაირად რო ვთქვათ, გავს იგი სურსათ სანოვაგით სავსე ჩანთას, სადაც თქვენ გაქვთ მოცემული მასალა, შეგიძლიათ და მასალიდან მშვენიერი კერძი შექმნათ. შეიძლება ხელი არ ახოთ ყოველივე ამას, ეს თქვენში დაუფება გადაიკრება. აქაც იგივე. განგებავთ გიბოძად კარგი ნიშან-თვისებები, შესაძლებლობები, ხასიათის შტრიხები გიბოძად ცუდიც
რას იყენებთ, რამდენად, რა მიმართულებით აძლევთ მათ რეალიზაციის საშუალებას, ეს უკვე თქვენი პრეროგატივა, აქ არჩევანში თავისუფალი ხართ. როდესაც დაიბადა თავის დროზე დიდი უილიამ შექსპირი, მასთან ერთად გვერდით სახლში იმავდროულად დაიბადა სხვა ბავშვი. ანუ მათი ასტროლოგიური რუკები, პოტენციალები აბსოლუტურად ერთნაირი აღმოჩნდა, მაგრამ შექსპირის ერთადერთი აღმოჩნდა. რადგან მან შეძლო მხოლოდ იმ დადებით ეს მაქსიმალურად წინა პლანზე წარმოჩენა და რეალიზაცია, რაც სამყარო მასობაზე. მეორეს რამ შეუშალა მას ხელი, შეიძლება ოჯახმა, შეიძლება მეგობრულმა წრემ, შეიძლება საყვარელმა ადამიანმაც კი, რის გამოც შექსპირისეული პოტენციალის ნახევარიც კი, იქიდან რაც მას ბოძებული ჰქონდა, მან რეალურად ვერ გამოავლინა. ამიტომ პირველ რიგში ყურადღება მიაქცეთ თქვენს ხასიათში, უარყოფით ხასიათის შტრიხებს და თვისებებს. ეს ის თვისებებია, რომლებიც ხელს უშლიან თქვენივე დადებითი თვისებების წინა პლანზე წარმოჩენას, ჩვენ გიცით, რომ კოსმოსი იმართება ბუმერანგის პრინციპით. რასაც აგზავნით სამყაროში სიტყვით, მოქმედებით, აზრით, ემოციით, ეს ყველაფერი შედგება ენერგოვიბრაციული მუხტებისაგან, რომელსაც ჩვენ გვამძალოს თუკან დაბრუნება ისო თქვენთან, გეოხარისხით რა ხარისხს თქვენ მათ აგზავნით სამყაროში. გააგზავნით კოსმოსში თუნდაც აგრესიულ, ანტიპრესიულ ენერგომუხტს თქვენი სიტყვის, სამოქმედებისა, აზრისა, ემოციის, ესე იგი გარკვეული პერიოდის შემდეგ უკან დაგებრუნდებათ ახალი. აგრესიული, ანტიპრესიული ცხოვრებისული სიტუაცია. გააგზავნით სამყაროში მეტად ოპტიმიზმს, კეთილშობილებას, უკან მიიღებთ ახალ ოპტიმისტურ ცხოვრებისულ ტენდენციებს. ამიტომ პირველ რიგში ყურადღება მიაქცეთ თქვენს ხასიათში უარყოფით ხასიათის შტრიხებს და თვისებებს. თუ თქვენ მათ ნებისყოფით თვითკონტროლის ქვეშ მოაქცევთ, ამით გზა გაიხსნება თქვენგან მეტად სამყაროში დადებით ნიშან-თვისებებს, რაც ბუმერანგის პრინციპიდან გამომდინარე დადებითად შემოგეტრიალებთ კიდეც ბედიულს. ეს არის ბედიულის მართვის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება, ცნობიერებით, ნებისყოფით, თვითკონტროლით ხასიათის უარყოფით თვისებებს. რასაც გეტყვით, ყველაფერი არ გეცნობათ, გეცნობათ მხოლოდ ის ნაწილი ხასიათის, რომელიც თქვენში უკვე გამოვლინდა, თუმცა ადამიანი ზოგჯერ ვარდება ექსტრემალურ ცხოვრებისულ სიტუაციაში და საკუთარ თავს ეუბნება, ეს თურმე რა შემძლებია. უკვე სიტუაცია ავლენს ერთ ხასიათის შტრიხებს და თვისებებს, რომელიც მასში იყო ჩადებული წლების განმავლობაში, ოღონდ მას სამის შესახებ წარმოდგენა არ ჰქონდა. თუ რაც არ გეცნობათ, ეს არ ნიშნავს, რომ თქვენ ამ თვისებების მატარებელი არ ხართ. ეს მხოლოდ ნიშნავს იმას, რომ ამ თვისებების გამოსავლენი აუცილებელი ცხოვრებისული სიტუაცია ჩვენ თქვენ ცხოვრებაში არ შექმნება. დავვილები აფხაზეთიდან ყოველივე ამაში არაერთხელ დარწმუნდნენ. დავწყოთ ახლა უკვე თქვენი ფსიქოტიპის გახსნა განმარტება ასცენდენტის თქვენი ზოდიაქოს ნიშნიდან. ვიმეორებ, ასცენდენტი ეს არის გამომავალი ზოდიაქოს ნიშანი თქვენი დაბადების მომენტში ჰორიზონტზე გაუნარე დაბადების საათიდან. ეს ის ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც აღალიბებს თქვენს გარეგნობას, გარე ფორმას, გარე საქცელს და ამავდროულად შინაგანი ბუნების მნიშვნელოვან ნიშან-თვისებებსაც უპირატესად ვლინდება გარეგნობასა და გარე საქცელში. ასცენდენტის თქვენი ნიშანი აღმოჩნდა ლომის ზოდიაქო. აი ვნახოთ ამზე გავლენის შედეგად ლომი მისთვის დამახასიათებელ რა ხასიათის შტრიხებს და თვისებებს ამითარებს და აღალიბებს თქვენში. ლომი ცეცხლისტიკის წარმოქმნილი ნიშანია, თუმცა ცოტა განსხვავებულია ბერძის თვისებებისაგან. მისი თვისებები და კონკრეტულად იგი ამითარებს მისთვის დამახასიათებელ ძლიერ რწმენას საკუთარი ძალებისა და შესაძლებლობებისადმი. ლომი ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც ამასთან ერთად ამითარებს თქვენში მისთვის დამახასიათებელ ორგანიზებულობას, დისციპლინას, შეუპოვრობას, მიზანსწრაფვას, მოთმინებას, შრომის უნარიანობას, ნებისყოფას, კვას გახეთქავს და თავისას მიაღწევს იგი თუ რამე დაისახა მიზნად. იმდენად ნებისყოფიანია, ფრიად პრაქტიკული, პრაგმატული, პუნქტუალური ნიშანია, რომელიც ფინანსურ გენიოსებს განეკუთვნება და რომელიც კარგად იცის ფულის გარეთიანი ხარჯი და განაწილება. ეს ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც ფრიად მიზანსწრაფულია, საკუთარი მიზანი მას არცერთ ცხოვრებისულ სიტუაციაში არ ავიწყდება. ლომი მაქსიმალისტია, მას იშვიათად აკმაყოფილებს ის, რაც ქვას წარმატებად მიაჩნია. მაქსიმალიზმი ნამდვილად არ აიცოდეთ თვისება, რა თქმა ყოფილება მიღწეული დაეძოლოს მას მეტი ისრომოს, მეტი ისწავლოს და პროფესიონალურადაც მეტად განვითარდეს. ორი სფერო მის ცხოვრებაში უნდა იყოს მაქსიმალურად სტაბილური. პირველი პროფესიონალური წინასვლა კარიერული განვითარება, რომელიც არ უნდა შეაკომბდეს და შეფერხდეს, თვისაც შესაბამისი სწავლა და შრომა მუდმივად საჭირო და მეორე საოჯახო საათის ურთიერთობების სტაბილურობა, საათ შეგაქვს სიმშვიდე და ხარვანია. ორი სფერო თუ არასტაბილურ მდგომარეობაში, მაშინ უკვე
მელანქოლია ხშირი სტუმარი იქნება თქვენი, რომელიც გამოიწვევს ნევროზულ სტრესულ რეაქციას, რომელიც მარტის გარევით შეგესწრებით ხასიათს, რაც დამატებითი პრობლემების და კონფლიქტების ფაქტორი გახდება მხოლოდ. და ითხოვს ეს სათანადო ყურადღებას თქვენი მხრიდან. ლომი ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც ამასთან ერთად ჩვენ გვამსწრებს იგი კონსერვატიულ ტრადიციულ ნიშნებს განეკუთვნება უყვას ტრადიციები, წესშეულებები, მორალური ეთიკური ნორმების დაცვა, პატივისცემა. მშობლები, ახლობლური ნათესაური კავშირები, რაც მეტამორფოზებში შეიტანს სიმშვიდეს, ჰარმონიას და არა აგრესია, დეპრესიას, მით რომ შინაგანად შვიდად იგრძნობ თავს თქვენს. ლომი ზოდიაქოს ნიშანი, რომელიც იერარქიული სისტემის პატივისცემელია, სხვათა მისი აზრით ყველა უნდა იცოდეს, სახლი თუ სამსახური არ აქვს მნიშვნელობა. ვინ არის უფროსი, ვინ არის უმცროსი, ეს იერარქია უნდა იყოს გარკვეულწილად დაცული და ასევე აღმოჩნდით, რომ ლომი ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც ჩვენ გვამსწრებს, რომ ბუნება, ანუ მიწის ენერგია ამ შემთხვევაში ფრიად დამოშტებელ თერაპეულს აკავინოს ახდენს თქვენზე, თუმცა ამავდროულად აღმოჩნდით ის, რომ მაინც არის სასურველი ურთიერთობა მიწის ქვეშა კომუნიკაციებთან. ნაკლებად მეტროებთან, პადლებთან, მიწის ქვეშ გადასასვლელებთან, ღვინეებთან, გამოქვაბულებთან, ისეთ ხოს მეციფრხილეს. მიწის ზევით კითხე, პარკები, ბუნება ამ კუთხით კი ბატონო საკმაოდ კარგია, მასთან ურთიერთობა თერაპეული, დამოშტებელი და გამოჩანსხებელი. და აღმოჩნდით ისიც, რომ ლომი ზოდიაქოს ნიშანი, რომელსაც გააჩნია უარყოფითი ნაკლოვანთვისობებიც და რომელთა მიმართვით კონტროლი თქვენი მხრიდან უნდა იყოს მუდმივი და სათანადო. თუ ეს თვისებები ვლინდება როგორც ხელშემშლელი ცხოველური ფაქტორები, უარყოფითი თვისებებიდან გამოყოთ მისი ცხოვრების დრამატიზირების უნარი, იგივე არ იტანს წარმატებულობას. თუ რაიმე ისე არ მისდის, როგორც მას სურს, მასზე უბედური ადამიანი ერთად იზრდება და დრამატიზირებს თავის ცხოვრებას. უარყოფითი ნაკლოვანთვისებებიდან გამოყოთ მისთვის დამახასიათებელი ასევე სიჯულთა მეტაჯიუტი ნიშანი არავის მოსმენა არ სურს. Bagătăbs ხუთი იმას, რაც მას მეაჩნია საჭიოდ, რის შედეგად იგი შეცდომებს უშვებს. უარყოფითი ნაკლოვანთვისებებიდან გამოყოთ მისთვის დამახასიათებელი ჩვენობა, ჩაბაღრნის მისკონებას და შემდგომ პრობლემებსაც ქმნის. მათ შორის პარტნიორულ ურთიერთობებში ამიტომ მეტად დავეყნოთ ინტუიციასა და გაიზარდოს ტობის ფაქტორმა და იკლოს ჩვენობა. როგორც ხელშემშელმა კიდევ ერთმა ფაქტორმა. უარყოფითი ნაკლოვანთვისებებიდან ამ ნიშნისა გამოყოთ მისთვის დამახასიათებელი ასევე ზედმეტი პირდაპირობა შეიძლება იყოს აბსოლუტურად მოდი თქვათ ასე არადიპლომატიური და პირდაპირ შულში მიახალოს ადამიანს ასაც ფიქრობს კი შეიძლება იმ მომენტში სწორიც ხარ და სამართლიანიც მაგრამ ფორმა არ გივარგათ ამ ფორმით ადვილადაც გენებთ ადამიანებს და მათგან შემდგომ ფარულ დართან მთელ არმიაში შეიქმნით ამიტომ მეტად უნდა განავითაროთ დიპლომატიურობა რათა იკლოს ზედმეტად ამ პირდაპირობამ უარყოფითი ნაკლოვანთვისებებიდან გამოყოთ მისი სარკასტულ-გესლიანი გამოთქმები თუ გამწარდა ისეთ სიტყვის ადამიანს სარკასტულად რომ ტრისას და ავისას, სარკაზმი გასულეთოს აგრესიის მატრებელი თვისებამ, რომელსაც თქვენ აგზავნეთ სამყაროში, რომელიც შემდგომ გეუღდებათ ახალი ფორმით აგრესიისა და უსიამოვნების, რაც ითხოვს სათანადო თვითკონტროლს და უარყოფითი ნაკლოვანთვისებებიდან გამოყოთ მისი ზოგჯერ წყენის დამახსოვრების და ზოგჯერ სამაგიეროს გადახდის ტენდენცია. არამც თუ სამაგიერო წყენაც კი საკმარისია, რომ ნერვული სისტემა გაიცამთ, რომ წყენა გავს ნაღმს საათის მექანიზმი ჩართულს. რომელიც გადაღამეთ ეკციკებს პირდაპირ უწყალს ნერვულ სისტემას გამოყოფს მასში შხამს, რომელშიც შემდეგ ხარშევთ საკუთარ სულს. ამიტომ გაწყენად ვინმე მან დისტანცია დაიკავეთ მათთან მართებაში ან მოიშორეთ ცხოვრებიდან. მათ მიერ თქვენზე გადმოყრილ მათსავე ენერგეტიკულ ნაგავს წყენის სახით თქვენთან უატარებთ წლების განმავლობაში. თორეს ქმერ დაანგრევს თქვენს ნერვულ სისტემას არის შვენიერი ქრისტიანული მონანიების გზა. დადექით თუნდაც წყალთან ან ვიზუალურად წარმოედგინეთ იგი და ყველა თქვენი წყენა რომ საზღვრამდე ატარებთ გააყოლეთ ამ წყალს. მოკლედ რომ ვთქვათ, მოინანიეთ. დავნიშნოთ ისიც რომ ეს ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც ჩვენ გვასწავლს ლომი, რომ იგი უბრალოდ ასევე ცნობილი როგორც ნიშანი, რომელიც კარგად უძლებს ცხოვრების ფიზიკურ და სულიერ ტკივილებს, შინაგანად რო იტყვიან კრატი გაუტეხავი სულისკვეთების მატარებელია, ამიტომ ესე ფსიქოტიპის მანდილოსნებს უყვართ სულიერად მდგრად მამაკაცებთან ასე ურთიერთობა. ლომი ერთგულების დიდი მეხუთებია, თუ მან ერთგულება დაინახა ადამიანში სხვა ხარვეს მის ხასიათზე შეიძლება არც მაგწევს განსაკუთრებული ყურადღება, მაგრამ ერთგულება თუ ვერ დაინახა არავის არაფერს უნდა მნიშვნელოვანია ყოველივე ის მისთვის. ბუნებით იგი მესაკუთრეა ყველაფერი უნდა იყოს მხოლოდ მისი პარტნიორი, ჩასასმელი მანქანა და შემდგომ როცა იცის რომ ეს მისია, მაშინ შინაგანად უფრო მშვიდად გრძნობს ეკითავს. ლომი ზოდიაქოს ნიშანი, რომელიც იმახსოვრებს არა მარტო ცუდს, არამედ კარგსაც და ყოველთვის ცდილობს რომ კარგადაც გადაუხადოს ადამიანს. ყოველ შემთხვევაში ვალში იგი არავისთან არ დარჩება.
და ეს ზოდიაქოს ნიშანი, რომელიც ფრეად დამოკიდებული არ უყურსოცა ვინმე რაიმე ფორმით ზღუდავს მის დამოკიდებლობას. ზეითაც ხორებს სულ წარმატებებს იგი აღწევს 29-30 წლის შემდგომ. გამოდე აქვს ანალიზის, დაკვირვების, გამოცდილების შეძენის, ექსპერიმენტების და სწავლის პერიოდი დავარქვათ მას. Დაუშვათ ასევე ისიც, რომ ლომი ცნობილია როგორც მარტოხელა-მებრძოლი, იგი მსჯელობს ასე, მაქვს ხელი, ფეხი, თავი. მე თვითონ ეს უნდა შევარდეს მისი დამოკიდებული მოქმედების წარმატებული პრეზუმპცია. საქმისადმი აქ მას სერიოზული მიდგომა და პასუხისმგებლობის საკმაოდ მაღალი გრძნობა და უნარი გააჩნია. არ უყვარს მოსადამეებში ზედმეტად თავისუფალი საქციელი და მძაფრი სუნამოები. ესეთი მანდილოსთან არ გვეყობა მამაკაცს თუ იგი პატიმოყვარე არა ეს გარკვეული რეიტინგი არა აქვს კორუფციული წინსვლის პერსპექტივა და ასე შემდგომ. Დაუშვათ ისიც, რომ თერაპიას ლომისთვის ბუნებრივ დამოჩნდებელ ფაქტორს წარმოადგენს ურთიერთობა პოეზიასთან, ლიტერატურასთან, ხელოვნების ფართო სპექტრთან, ურთიერთობები ამ სფეროებთან, შეიძლება დიზაინთან, არქიტექტურასთანაც კი ბატონო. ურთიერთობები ამ სფეროებთან თუნდაც ხობის სახით, თუნდაც მუსიკის მოსმენის სახით, უკვე შეიძლება ჩაითვალოს როგორც თერაპიულ დამოჩნდებელი და გამოჩენსებული თქვენთვის საშუალება ამ ფორმით ურთიერთობა ამ სფეროებთან. მეტად სასკეთოა და უნდა იყოს ინტენსიური თავისთავად და უშუალოდ ის რომ ლომი ავითარებს თქვენში კომუნიკაბილურობას ეს ზოდიაქოს ნიშნავს ავითარებს თქვენში მეფურ გარეგნულ მიხრა-მოხრას საქციელს გამოხედვას გარეგნულ სტაბილურობას ეს ასცენდენტის ლომი ზოდიაქოს ნიშნის ზეგავლენა მისთვის დამახასიათებელი პლუს-მინუსები თქვენს ეხლა მოდით ნახოთ ლომთან ერთად ვერძი ზოდიაქო რაზე გავლენას ახდენს და მისთვის დამახასიათებელ რა თვისებებს ავითარებს და აღალებებს თქვენში. ნობრელის სკოლისა დავიწყოთ იმით რომ ზე შინაგანი ბუნების მმართველი მანათობელი და ასევე პლანეტა სატურნი დიდი კოსმიური მასშტაბებელი. ისინი მოიხსენენ მათი მოძრაობის სიჩქარეთა სხვაობის და მიუხედავად მე-16 და მე-5 გრადუსებში ვერძი ზოდიაქოს ნიშნის. ამორმაგი ენერგოპლანეტარული ზეგავლენის შედეგად. ვერძი, როგორც ცეცხლის ტიკის წარმოადგენელი ნიშანი, ავითარებს თქვენში საკმაოდ დიდ ენერგიას. ამიტომ არ გაქვთ უფლება ზარმაც უსაქმრობის, არაფრის კეთების, ასე შემთხვევაში თქვენში დაგროვდება საკმაოდ დიდი ენერგია, რომელიც მე გამოხეთქოს თქვენგან ან აგრესიით, ან დეპრესიით, რაც დამანგრეველი იქნება როგორც თქვენთვის, ასევე ირგვლივ ყოფთათვის. ამიტომ ამ ენერგო რეზერვუარს უნდა მიეცეს მუდმივი და სათანადოდ ხარჯვის საშუალება. რაც შეიძლება მეტად იარეთ ფეხით, ივარჯიშეთ ტურისტულ ლაშქრობები, იმოგზაურეთ შესაძლებლობის დაგვარად, საქმეთ უნდა იყოს დაკავებული, რათა ამ ენერგო რეზერვუარს მიეცეს სათანადოდ ხარჯვის საშუალება. მაშინ შინაგანად უბრალოდ შვიდად იგრძნობ თავს თქვენს. ვერძი ზოდიაქოს ნიშანი, რომელიც უყვარს მრავალფეროვანი, სწრაფოცვადი, დინამიური, ზოგჯერ აზარტული, კორუფციული სიტუაციები, უყვარს რისკი და სიჩქარე ყველგან და ყველაფერში. მონოტონურობა მას ნაკლებად ხიბლავს. ვერძი ზოდიაქოს ნიშანი, რომელიც ხასიათით უშიშარია, მეუმარია, მებრძოლია, როიტკან უკან არ ეხევს და კბილებით იცავს ყველგან პრინციპულად საკუთარ პოზიციას. ვერჩეულია თქვენში აქტიური მოქმედება ინიციატივის გამოვლენა საკუთარ თავზე პასუხისმგებლობის აღება და საჭიროა ლიდერული ორგანიზებული თვისებების წარმოჩენა. ეს სწორედ ლიდერთა, ხელმძღვანელთა, კარგ ორგანიზატორთა, მეფეთა ნიშანია, რომელსაც ბავშვობიდანვე უნდა საყოველთაო ყურადღების ცენტრში ყოფნა, აღიარება, დაფასება, მომსახურე პერსონალი, მძღოლი, ბრძანებების გაცემა, საკუთარი კაბინეტი და შემდგომ. ლიდერულ დომინირებადი ნიშანი, სწორედ იმისთვის რომ ყველივე ამას მან მიაღწიოს და დაეხვეწოს როგორც ჭეშმარიტი ხელმძღვანელი. ამისთვის საჭიროა გარკვეული კორუფციული საფეხურების გავლა. შესაბამისი შრომით, ნებისყოფით, მოთმინებით, შეუპოვრობით. პერსპექტივა კი ვერც დათვისებების მქონე ადამიანებს მაინც არხიბლავს. მიზეზი ამისა პირველი ნაკლოვანი თვისება ვერძისა თქვენში ზარმაც. როდადრო ფრიად ზარმაცინი შემცაც მეტი მიდრეკელებები აქვს გვაროდა სული სიამოვნებისადმი და არაშრომისადმი, რაც არაძლევს მის პოტენციალს აშკარად გამოვლენის შესაბამისი რეალიზაციის საშუალებას. რის გამოც იგი ხდება საქმეების გადამდები დღეს არა ხვალ გავაკეთებ, ხვალ არაზე გავაკეთებ, მე რაეთბაშად უხდება დაგროვილი სკეთება, რაც სავალალო მდგომარეობაში აგდებს როგორც საქმეს, ასევე მის ნერვულ სისტემას. ამ შემთხვევაში მოდით უკვე ლომისებრ დამახასიათებელი შრომის უნარიანობა ნებისყოფით წამოწია წინა პლანზე თქვენში. და დაუპირისპირეთ თქვენშივე იგივე ზარმაცის ელემენტებს ვერძის როგორც ხელისშემშელს კორუფციულ ფაქტორებს. ანუ ერთი ნიშნის კარგი თვისებები თქვენ უნდა ეცოდოთ და შეძლოთ საკუთარ ხასიათში მეორე ნიშნის უარყოფითი ნიშან-თვისებების აღმოფხვრა, რითიც მეტად ხელს შეუწყობთ თქვენს კორუფციულ წინსვლას და წარმატებებს. უარყოფითი ნაკლოვანი თვისებებიდან ასევე ვერძისა გამოყოფთ ეგოიზმი, საკუთარი მე დაინტერესები მას ყოველთვის წინა პლანზე.
რომლის ირგვლივ მისი აზრით უნდა იტრიალოს ყველამ და ყველაფერმა საერთოდ გარე სამყარო, რაც უქმნის შემდგომას პრობლემებს და უსიამოვნებს. ვარაუდით ნაკლოვანი თვისებებიდან ასევე გამოყოთ მისთვის დამახასიათებელი ლტოლვა ძალაუფლებისადმი. რის გამოც იგი ხშირად ვერც კი გზნობს, თუ როგორ იქცევა დიქტატორად, როგორ ახლოს სხვა საკუთარ ნებას სურვილს, საცალფეხო რეაქციები და კონფლიქტები ცრულდება. ვარაუდით ნაკლოვანი თვისებებიდან გამოყოთ შიდა ფრაზა განწყობა, მე ყოველთვის მართალი ვარ. რითაც იგი აიგებს ჭეშმარიტებასთან საკუთარ პოზიციას ხდება არაობიექტური და აქედან გამომდინარე შეცდომას უშვებს. ვარაუდით ნაკლოვანი თვისებებიდან გამოყოთ რომ მასში წარმოჩენილი ზღვარადასრული და უკონტროლო ამბიციები, ან ბრტავნობა, გადამეტებული კეთილმაღლობა, გადამეტებული სიამაყე, ზოგჯერ არაპუნქტუალურობაც კი მithumetes როცა იგი ხელმძღვანელი პირი ხდება, ეს თვისებები აქ ადვილად ვლინდებიან, ღვივდებიან და ეთქვენ მაქსიმალურ თვითკონტროლს, როგორც ხელი შემშლის კორუსული ფაქტორები. ვარაუდით ნაკლოვანი თვისებებიდან ვერდისა გამოყოთ მისი სულსწრაფობა. ყველაფერი ეჩქარება უნდა ეხლა უცებ საღამოდ ვერ ითმევს. საქმე თვალისობა ეთქოს მოთმინებას, რაც მას არ ყოფნის, რის შედეგად იგი შეცდომებს უშვებს. ვარაუდით ნაკლოვანი თვისებებიდან გამოყოთ მისი ფულის უყარათოდ ხარჯვა განაწილების უნარი. რის გამოც გასავალი მას ტრადიციულად მეტი აქვს შემოსავალზე, რაც შემდეგ პრობლემებს უქმნის როგორც მისი ოჯახის ბიუჯეტს, ასევე პირად ბიზნესს. ამ შემთხვევაში ლომის ხაერათიანობა და მოთმინებანების კუპი წამოწია წინა პლანზე თქვენში და უპირისპირეთ უყარათობას და სულსწრაფობას ვერდისა როგორც ხელისშემშელს კორუსულ ფაქტორებს. და ვარაუდით ნაკლოვანი თვისებებიდან ვერდისა გამოყოთ მისი ფეთქებად საშიში ხასიათი. თუ მას დაუგროვდა უკმაყოფილების ორთქლი, ამ ორთქლს შემდგომ კი გამოხეთქავს მოულოდნელი ემოციური აგრესიული აფექტით. რაკნა სხვა ადამიანმა რომელიც აღმოჩნდება თქვენ ემოციური აგრესიის წინაშე. 2-3 წუთი უნდა გაცხოვოთ. 2-3 წუთში როგორც მოულოდნელად აფეთქდებით, ასევე მოულოდნელად დამშვიდდებით. ამოვარქვევთ რა ამ უკმაყოფილების ორთქლს, რის შემდგომ შეიძლება ადამიანმა დაგსვათ, აგეხსნათ რა უნდოდა. ბევრ ამას იქიდან გაიგებთ, მიიღებთ და პრობლემაც მალე მოიხსნება. ოღონდ იმ 2-3 წუთში ასე თქვენს ემოციური აფექტი გაქვთ. ჯობესია რომ კრჭაში არავინ არ ჩაგიდგეთ. თორე თქვენ გადავალით შემდგომ მათ გადაგივით. მერე შეიძლება განიცადოთ, ოღონდ იმ მომენტში არაკონტროლებადი ელემენტებია თქვენში, სწორედ ვერდისაც ითხოვს საკსათაუდო თვითკონტროლს ყოველივე ამისადმი თქვენი მხრიდან. და უშვათ მოდეთ ისიც, რომ ვერდი ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც ამავდროულად ჩვენ გვახსნობს, რომ იგი განეკუთვნება ფრიად სტუმართმოყვარე, მეტად კომუნიკაბელურ ნიშნებს, ეს ზოდიაქოს ნიშანებსაც უყურებს მაღალი რანგის საზოგადოებასთან ურთიერთობა. ვერდი ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც ამასთან ერთად კარგი პედაგოგია უყვარს მას ბავშვები. კარგად უგებს გახალხდა თაობას და სპეროში შეუძლია კარგად წარმოაჩინოს მან საკუთარი შესაძლებლობები. ვერდი კარგი მეგობარია, შეიძლება გადაგვეს კიდეც მეგობრებს, όμως შემდგომ გიოსითხოს მათგანაც და იგივე თუ არ მიიღო მათგანა შეიძლება გახდეს მათ შორის გარკვეული პრობლემების საწინდარი. ვერდი ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც ამასთან ერთად თulis რომ თვითონ მაღალი რანგის კატეგორიის ადამიანს განეკუთვნება, ამიტომ მას სურს რომ ის ერული იყოს ყველაფერი საუკეთესო. პარტნიორი საუკეთესო, ჩაცმული საუკეთესო, მანქანა საუკეთესო და შემდგომ სხვა საქმე რამდენად გაძლევს ცხოვრება ყოველივე ამას. მაგრამ თოლვა რომ მას საუკეთესოდ მეაკეს ფაქტია და მასაც ვერ გავიქცევით. ამიტომ ის რომ ვერდი ასევე რობეზისთვის დამშვენია სტაბილური სასკვარულო პარტნიორული ურთიერთობების ჩამოყალიბება. ეს სფერო თუ აუწყობელია, მაშინ შეიძლება დაემსგავსოთ ყვავილს, რომელსაც წყალს არ უსგავენებდათ თერაპიული ზეგავლენა ყოველივე ამას მისთვის. ვერდი ზოდიაქოს ნიშანი, რომელიც ადვილად ეუფლება თანამედროვე ტექნოლოგიებს, მათ შორის კომპიუტერულ პროგრამულ სისტემებს, ინტერნეტ სფეროს და მშვენივრად შეუძლია ეს გამოიყენოს საკუთარ შემოქმედებაში. ვერდი ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც ამასთან ერთად ოპტიმისტია ბუნებით. ამიტომ ეცადეთ რომ მეტად დაერქნოთ ხასიათში ოპტიმიზმს. ოპტიმიზმი არის საწინდარი თქვენი წარმატებებისა და თანარღვი სისტემის დამაშტებელი ბუნებრივი ფაქტორია იგი. თერაპიას მისთვის წარმოადგენს მოგზაურობა, თურსულაშქრობები, სპორტული ვარჯიშები, ღონისძიებები, ყოველივე სფერა თერაპიულ დამაშტებელ გამოჯანსაღებელზე გავლენას ახდენს თქვენზე. და უბრალოდ ისიც რომ ურთიერთობა ცხოველებთან ითხოვს ყურადღებას, იმიტომ რომ ზოგიერთ ცხოველი თქვენთვის ძალიან კარგია, თერაპიული დამაშტებელია, ზოგიერთი სახიფათო. ამიტომ აქ ინტუიცია უნდა ჩართო და იგრძნოთ რომელიც ცხოველი როგორ მოქმედებს თქვენზე და ამის მიხედვით აწყოთ მათთან ურთიერთობა. ვერდი ზოდიაქოს ნიშანია, რომელსაც უყვარს მასშტაბურობა. მისი იდეა პროექტი უნდა იყოს მასშტაბური, შტამბეშტავი, გრანდიოზული, წლოვანები მოსარხებულს. ვერდის თერაპიას წარმოადგენს ურთიერთობა სილამაზესთან.
ვერძი გაძლევს სილამაზის ენერგიის ზემძაფრი აღქმის უნარს. ამიტომ არამც თუ ლამაზი ფორმის ადამიანი, ლამაზი ფორმის რაღაც საგანიც რომ დაინახოთ. შეიძლება ცოტა ხანი გაერინდოთ სიამოვნებისგან, იმდენად ძაფრად აიქოს თქვენი ნატურა ამ სილამაზის ენერგიას პირველ რიგში სიამოვნებთ. თან გამშვიდებთ, თან გაძლევთ იმ სეზონსკო ენერგიას, რომელიც აუცილებელია შემდგომი მუშაობისათვის. მე რადგანაც ეს მუშაობა, რათა მისი მეშვეობით მოიპოვოთ ფული. რადგანაც ფული, რათა მისი მეშვეობით ერგულის შექმნათ სილამაზე კომფორტი, რაც კვლავ დამოჩნდება ეფექტს ახდენს თქვენზე. ეს სამკუთხედი აქ დიდ როლს თამაშობს თქვენ ცხოვრებაში, ამიტომ სახლია თუ სამსახური არ აქვს მნიშვნელობა, ეცადეთ ეგ მაქსიმალურად ლამაზად და კომფორტულად მოეწყოთ სიტუაცია. როგორც დამოჩნდებელი თერაპიული საშუალება თქვენთვის აუცილებელი. ამიტომაც აქცევს იგი დიდ ყურადღებას სხვა ადამიანებში მისი ლამაზი თავის ფორმას, თითებს, მანერებს, ხმის ტემბრს, ინტონაციას, ეთიკურობას, ელეგანტურობას, დახვეწილობას, სურნელებასაც კი. სურნელი თუ არ მოგეწონათ, ეს შინაგან დისკომფორტს გიქმნით. ამ თერაპიებსაც ამიტომ მივაქციოთ ყურადღება და ავნიშნოთ მოდით ისიც რომ ვერძი ზოდიაქოს ნიშანია, რომელსაც ამშვენია აღიარება დაფასების ფაქტორი. ამიტომ აქ ამ შემთხვევაში ძამშვენია რომ ყველამ გაითვალისწინოს ეს ტენდენცია. ვერძის ეგ ყოველთვის დათქვამაშია დახმარებისათვის, მაგრამ ყველას ვეუბნებით აგეხმარათ ესეთი ადამიანი მადლობის თქმა მისთვის არ დაგავიწყდეთ. რომ მადლობა ამ შემთხვევაში ეს მისი აღიარება დაფასების ფაქტორია, რაც თავის მხრივ სტიმულატორია შემდგომი დახმარებისთვის აუცილებელი. მაგრამ ერთხელ ორჯერ დახმარების შემდეგაც მან თუ მადლობაც არ მიიღო, მე შეიძლება სერიოზულად დაფიქრდეს ღირს თუ არა კვლავ ადამიანისთვის დახმარების გაცემა. იმდენად მნიშვნელოვანია ყოველივე ეს მისთვის. დავუშვათ მოდით ისიც რომ ვერძი ამითარებს თქვენში მშვენიერ ინტუიციას. ინტუიცია ეს არის წინათგრძნობა, რომელიც შემოდის ადამიანში ძირითადად ორი გზით, ან სიზმრით, ან ცხადში. ზოგს რომელიღაც ერთი ფორმა აკვეთად განვითარებული, ზოგში ორივეა თანაბრად წარმოჩენილი. გონება თქვენი კარგი აპარატია, უჯერ კიდევ არასრულყოფილია იგი. თავის განვითარების გარკვეულ ეტაპზე იმყოფება, რის შედეგად შეცდომას უშვებს. ინტუიცია როგორც ბრძველი წარმონაქმნი აქტიური ძალების ადამიანში ფაქტობრივად შეცდომებს არ უშვებს. ამიტომ როდესაც თქვენ კითხულობთ წიგნს ფულსითხვით ან კომპიუტერთან მუშაობთ, ეს თქვენი გონების სამუშაოა, რომელსაც ინტუიცია არ ესაჭიროება. მაგრამ გადაერთეთ ადამიანს შორის ურთიერთობებზე სულერთია ეს სახლი, სამსახური არ აქვს მნიშვნელობა აქ უნდა იქნოთ. რა შინაგან ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში ადამიანი ინტუიციურად ამის მიხედვით სწორად აწყობთ მასთან ურთიერთობა. ან მიდიხართ საქმე ან სასკვარულად თუნდაც პაემაზე, ექსკურსიაზე, სამოგზაურო წინაღამის გქონდათ სიმესის მარი. წასვლის წინ გეუფლებათ შფოთი, წუხილი გაღიზიანება, გულისხმა დროს ამ გზით კარნახობთ რომ არ გესწასვლო. მაგრამ გონება ამავდროულად სულსხვა მორალის კუთხიდან შემოგიტევ და გეტყვით რომ სირცხული არ წასვლა, ხალხი გეუდება, თქვენ უკვე დააფერდით. გაეძულებთ წასვლას თქვენს საახლოდ, იქ შემდეგ გადაეკრებით რაიმე უსიამოვნებას დაბრუნდებით და საკუთარ თავს ეტყვით, აი, გული ხომ კარნახობდა, რატო არ დაუჯერე? ამიტომ დაუჯერეთ თქვენს გულს, ინტუიციას, ომიც გაქვთ და მაშინ სწორ არჩევანს გააკეთეთ მუდმივად ცხოვრებაში. და მოდით აღნიშნოთ ასევე ესეც რომ ეს ყოველივე უკავშირდებოდა ვერძის ზოდიაქოს ნიშნებზე გავლენას მისთვის დამახასიათებელი პლუს-მინუსები თქვენზე მზის და ასევე პლანეტა სატურნის ერთობლივი ზეგავლენიდან გამომდინარე. ეხლა მოდით მივაქციოთ ყურადღება დაბადების წინა პერიოდს. ეს ის პერიოდია, როდესაც მზე თქვენს დაბადებამდე გადიოდა თევზების ზოდიაქოს ნიშანს. აქ საუბარია პერიოდზე, რომელიც უკავშირდება უკვე 25 თებერვლის და ასევე 17 მარტის შვალეთს. ამ დროს მზე გადიოდა რა? თევზების ზოდიაქოს ნიშანს მან შემოიტანა თქვენში ქვეცნობიერად ინფორმაცია, რომ ძალიან მალე ეს მშვიდი წყნარი ვითარება დედის მუცელში, ომში თქვენ ამ დროს იმყოფებოდით და სრულდება. მან გამცნოთ, რომ თქვენს ცხოვრებაში მოდის რაღაც ახალი, მნიშვნელოვანი, განსაკუთრებული, ოღონდ კარგია ის თუ ცუდია ეს ინფორმაცია არ მიგიღეთ. და ამას გამოიწვია შინაგანი შფოთი, წუხილი გაღიზიანება, ემოციური არასტაბილურობა, ორგანიზმის იმუნიტეტის დაქვეითება და საკმაოდ მალე ყოველივე ამას შემდგომ მოყვა დაბადება, რომელიც ტრადიციულად უკავშირდება ტკივილის შეგრძნებას. გამა ამ შეგრძნებების არსად არ არის დაკარგული. ეს ყველაფერი ჩაწერილია თქვენს ქვეცნობიერში. ამიტომ მზე ყოველ წელს დაარტყავს ერთ სულ წრეს ზოდიაქოს ნიშნებს და შევარა ეგ ისევ ამ ზონაში სწორედ თევზებისა 25 თებერვლიდან 17 მარტამდე იწყებს თქვენში ქვეცნობიერი სამოტივტივება შესაბამისი რეაქციებით, რის გამოც თქვენი ორგანიზმის იმუნიტეტი კლებულობს. შეიძლება ადვილად გაცივდეთ, ან გადაიღალოთ. ემოციურად იყოთ მეტად არასტაბილური და ადვილად გაღიზიანებოდი.
აქედან გამომდინარე, ყოველთვის ეს პერიოდი ჩვეულებრივზე მეტი სიფრთხილით, წინდახედულობით, მოთმინებით, თავდაჭერით, გადატვირთვის გარეშე გავლოთ, ისე როგორც დაბადების დღე და დაბადების წინადღე. ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად რაღაც ამდაგვარი უნდა მოხდეს. ცხადია არა, მაგრამ რადგან ტენდენციები არსებობენ ყურადღებას თქვენი მხრიდან ყოველივე ამისადმი უნდა იყოს მუდმივი და სათანადო. რაც შეეხება ახლა უკვე სხვა ტენდენციებს, გადავინაცვლოთ მოდით მთვარესთან და ვნახოთ მზესთან და სატურნთან ერთად მთვარე რას აკავებს ახთანს თქვენს. მთვარე თქვენი ემოციური ცენტრი, აღალებებს თქვენში ემოციას, აღალებებს ქვეცნობიერს, სამყაროს. ამიტომ იგი საკმაოდ ზეგავლენას ახდენს ტრადიციულად ადამიანებს და განსაკუთრებით მანდილოსნებზე. მთვარე მისი მოძრაობის სიჩქარიდან გამომდინარე თქვენი დაავადების მომენტში მოექცა მერვე გრადუსში თევზების ზოდიაქოს ნიშნის. აქვე მას გვერდს უმშვენებს მისი მოძრაობის სიჩქარიდან გამომდინარე მე-19 გრადუსში თევზების ზოდიაქოს ნიშნის მოექცა გონების და ინტელექტის მმართველი პლანეტა მერკურიც. ამიტომ მთვარის და პლანეტა მერკურის ამ ორმა ენერგოპლანეტარული ზეგავლენის შედეგად ვერცხლთან და ლომთან ერთად თქვენ სიკოტივზე ახდენს ზეგავლენას ასევე თევზების ზოდიაქო და აღალებებს უკვე მისთვის დამახასიათებელ თქვენში ხასიათის შტრიხებსაც და თვისებებსაც. თევზები უკვე წყლის სტიქიის წარმოადგენელი ნიშანი, ამიტომ იგი რადიკალურად განსხვავებულია როგორც ვერცხლისგან, ასევე ლომისგან თავის თვისებებით. ამიტომ იგი თქვენში მისთვის დამახასიათებელ ემოციურობას, გზნობიარობას, რომანტიულობას, სენტიმენტალურობას ხასიათს, მიმნობ ხასიათს განსაკუთრებით ახლგარდულ წლებში. ეს ზოდიაქოს ნიშანი, რომელიც აურმაგებს თქვენში ინტუიციას, მაგრამ მისი ინტუიცია ცოტა განსხვავებულია ვერცხლის ინტუიციისაგან რით. იგი პირველში გზნობს სახიფათო თუ არყოფით ენერგიებს, ამიტომ პირველად შეიძლება შეხედოთ ადამიანს და გაიფიქროთ კვლელი ან ქურდი. წყალი არ გაუვა თქვენს ინფორმაციას, ამიტომ დროზე მოშორდით იმ პიროვნებას ან რაიმე ცხოვრებულ სიტუაციას, რომელიც თქვენ ინტუიციურად არ მოგწონთ. და ასევე აუშვეთ რომ თუმას დაიწყო რაღაც შინაგანი შფოთი, წუხილი, ხშირად მაჩვენებელი ამისო რაღაც ცუდი ხდება, უნდა მოხდეს მის ცხოვრებაში. შეიძლება რომ რაღაც ნაცნობი გარდაიცვალა იმ მომენტში მეორე დღეს ამას შეიტყო და ორი მომენტში ამას გზნობდეს უკვე საფერმო ინტუიცია თევზებისა თქვენში. თევზები განეკუთვნება დიპლომატ ნიშნებს, მანიცისად დაიხიოს უკანსად ნეიტრალური პოზიცია და ეკაუსეულია დიპლომატიურად სწორ და რბილად წარმართოს მანურთიათობები. ეს თვისება მისი წამოწია წინა პლანზე და უპირისპირდ ზედმეტ პირდაპირობას ვერდისა, როგორც და ასევე ლომისა, როგორც ხელის შემშელ ცხოვრებისულ ფაქტორებს. თევზები განსხვავებით წინამორბედ ნიშნებისგან მშვიდობის წვრედია, ვერ იტანს ვერანაირი ფორმის აგრესიას. ამიტომ სადაც შეხვალთ სახლია თუ სამსახური არ აქვს მნიშვნელობა, პირობში ეგეცად შეიტანოთ სიმშვიდე, ჰარმონია და არ აგრესია, დეპრესიამ და თქვენი აგრესიის შემდგომ საოლოვო მდგომარეობაში ჩააგდებს თქვენს ლაბილურ ნერვულ სისტემას, ამიტომ ეკავით მშვიდობის წვრედი. თევზები ზოდიაქოს ნიშანი, რომელიც კარგი მეგობარია, განსხვავებით ვერცხლისგან, იგი ყოველთვის ცდილობს რომ უანგარობის და ათგულების პრინციპებზე ააგოს. მეგობრული ურთიერთობები და ამ პრინციპებით აგებული მეგობრული კონტაქტი იქნება ყველაზე მხარი და სტაბილური ყველასკო სახის მეგობრული კონტაქტებისგან განსხვავებით. თევზები ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც განეკუთვნება რწყლის სტიქიას და ახდენს თქვენზე ზეგავლენას, ამით იგი გვამსუბს, რომ წყალი გარკვეულწილად თქვენი თერაპია, ნერვული სისტემის დამოჩნდებელი ფაქტორი, ორგანიზმის გამოჯანსაღებული საშუალებაა, თუმცა მაინც არ არის სასურველი ახლა ურთიერთობა წყლის სიღრმეებთან, ჭის სიღრმეებთან, ალკოჰოლის სასმელებთან, ნარკოტიკულ ნაერთებთან, დასაფრთხილი აქ საჭიროა, მაგრამ სხვა ფორმით ურთიერთობა წყლის სტიქიასთან სასკია თუ თერაპიული დამოჩნდებელი და გამოჯანსაღებელი არა ფორმით. ეგ ურთიერთობა ზღვასთან მისაღებია აღონ სიღრმეების გარეშე. იარეთ ბასეინზე სახში ბანავეთ აკვარიუმის უღურეთ ბუნებაში მურაგრაკეთ წყლის ხმა გესმით, ამ ფორმით ურთიერთობა წყლის სტიქიასთან მეტად სასკეთო, თერაპიული დამოჩნდებელი და გამოჯანსაღებელია. ამიტომ უნდა იყოს ინტენსიური. აღნიშნოთ მოდით ისიც რომ რადგან თევზები განეკუთვნებიან ოკულტურას თერულ ნიშნებს და ეს ნიშანი ახდენს თქვენზე ზეგავლენას, ამით იგი მუდმივად აღვივებს თქვენში ინტერესს, თუნდაც ქვეცნობიერ დონეზე ოკულტურა ეზოთერული, ანუ კოსმოსური საკითხების, კანონზომიერებების, საიდუმლოებების მიმართ. ოკულტურა ეზოთერულ სფეროს განეკუთვნებიან რელიგია, ფილოსოფია, ფსიქოლოგია, ასტროლოგია, მაგია, ქირომანტია, ნუმეროლოგია და შემდგომ. ინტერესი გარკვეულწილად ამ საკითხებისადმი თქვენში არის. რამდენად აღვივებთ ყოველივე ამას, ეს თქვენი პრეროგატივა. ამასაც რომ თავი დავანებოთ ურთიერთობა კულტურისთან გარკვეული ფორმით,
შეიძლება ჩაითვალოს როგორც თერაპიულ დამშტობელი და გამოჩენსკბელი თქვენთვის საშუალება. ამ ფორმას ჩვენ ვწოდებთ ნათელ გზას ოკულტიზმისა. ნათელი ნიშნავს იმას, რომ მისი მეშვეობით არც ქვის სულს და არც საკუთარ სულს არ დაუშავებთ, იმიტომ რომ არის ბნელი გზაც, ეს არის შავი მაგი, აქეთ თქვენთვის არ შეიძლება. ნათელი გზა კი პირიქით ხელშეუწყობს ორგანიზმის გაჩენას საზღვრებას, ხელშეუწყობს შეხედულობის სასკეთოდ შესვლას. და ამ ნათელ გზაში ჩვენ ხედავთ ორ, ასე ვთქვათ, ძირითად მიმართულებას. პირველი ეს არის თეორიული მისი მხარე. ან თქვენ გითხულობთ დიდი სულიერი ოსტატების წიგნებს, ან შესაბამისად მისტიკური სტილის აზროვნების შვიდი ენერგიების მქონე ადამიანებთან გაქვთ ურთიერთობა. საიდანაც ბევრ თქვენ შიდა მათ შორის ფსიქოლოგიურ კითხვას პასუხს გასცემთ. რაც ხელშეუწყობს გარკვეულწილად თქვენი მსოფლმხედველობის შესწავლა და ცხოვრების სართულების უფრო სწორ და მსუბუქ გათანხმას. ოკულტიზმიც ასევე პრაქტიკულ ოკულტიზმს განეკუთვნება ლოცვა, როგორც ერთ-ერთი საუკეთესო დამცავი საშუალება თქვენი სულისა და სხეულისა გარნეკატორ ენერგიებისგან. ასევე იოგა სისტემა ძალიან კარგია, მათ შორის მისი სუნთქვეთი ვარჯიშები ხელშეუწყობს სუნთქვის რიტმის მოწესრიგებას, ორგანიზმის გაჯანსაღებას, ნერვული სისტემის დამშვიდებას, ასევე ჩინური ტრადიციონის და ციგონის სისტემები, რომელთა მეშვეობით შეგვიძლია შიდა ენერგიების გაწონასწორება. ამიტომ თეორია პლუს პრაქტიკა, აი ამ ფორმით ურთიერთობა ოკულტისტთან, კი ბატონო, ძალიან კარგია, სასკეთო, თერაპიული, დამშვიდებელი და გამოჩენსკბელი ამ ფორმით მასთან ურთიერთობა. ავშოთ მოდით ესეც რომ თევზები განეკუთვნებიან რა, საიდუმლო ნიშნებს და ახდენს რა ეს ნიშანის და გავლენას თქვენზე. ამით იგი მუდმივად ითხოვს თქვენგან საკუთარი საიდუმლოს დაცვას. და ანუ რას აპირებთ, სად მიდიხართ, რა გეგმები გაქვთ, ვინ მოგწონთ და შემდგომ როგორც კი წინ და წინ ყოლები ამას გათქვათ, ყველაფერი შემდგომ უკვე შემოგიტრიალდებათ. მე ამას დააფრალებთ ვარსკვლავებს, ბედიღბოლს არ და პრობლემა თქვენში. ჯერ მოდით ნაბიჯი გადადგით და მერე გათქვით, თუ მაინც და არამს პირიქით. ისწავლეთ კულისებს მიღმა საიდუმლოდ მოქმედება. აი მაშინ წახვალთ მეტად წინ და იქნებით მეტად წარმატებული. თევზები ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც ამასთან ერთად გვამსწრებს, რომ ემოციურ დონეზეც კი არ უნდა გათქვა თქვენი ემოციებით ინფორმაცია თქვენი შინაგანი თუნდაც ფსიქოლოგიური მდგომარეობის ან გეგმების შესახებ, რათა ეს ხვებმა შემდგომ არ გამოიყენოთ თქვენ და საწინააღმდეგოდაც. თევზებს ამოწურვად გააჩნიათ ვარყოფითი ნაკლოვანი რომელთა მიმართვით კონტროლი თქვენი მხრიდან უნდა იყოს მუდმივი და სათანადო თუ ეს თვისებები ვლინდება როგორც ხელის შემშელი ცხოვრებისეული ფაქტორები. ვარყოფითი ნაკლოვანი თვისებებიდან გამოყოჩენებელი სკოლისა მოდით ვთქვათ ასე ზოგჯერ ტყუილებისადმი მიდრეკილი, რამდენიც ვერძი კატეგორიულად ვერ იტანს ვერანაირ ტყუილს და მას ყოველთვის ურჩევნია პირდაპირ უთხრან შეიძლება არ მოეწონოს, მაგრამ მეტად დააფასებს ადამიანს სიმართლისთვის, უდიდად დაიჭიროს იგი ტყუილს, რაც შეიძლება ძამძაფრი ემოციური რეაქციები ჰქონდეს მას, იმდენად დიდო სტატია ტყუილებისა თევზები. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ თქვენ აუცილებლად იტყუებით, ცხადია არა, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ მონაცემები თქვენს პოტენციალში დევს. და თუ ამ სტუნების წინაშე დადგეთ, მაშინ უნდა გაიხსენოთ, რომ ტყუილს მოკლე ფეხები აქვს და მას აუცილებლად თვითკონტროლი უნდა დაუწესდეს. ვარყოფითი ნაკლოვანი თვისებებიდან გამოყვათ მისი მანიაკალურად ცუდი აზრების საკვიატება. თუ რამე ცუდი აზრი გეკვიატათ, რაც შეიძლება სწრაფად მოიშორეთ იგი თქვენი ვენების სკოპით. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ გაქვთ უნარი დღე და ღამე იმდენჯერ ატრიალოდეს ცუდი აზრის ან არ მახდენთ მის ენერგიის იმდონები და კონცენტრირებას, რომ იგი ადვილად გადავა ვიზუალიზაციიდან შემდგომ მატერიალიზაციაში. როცა ეს ყველაფერი ახდება, მე ამას დააბრალებთ უკვე ინტუიციას, ეთქვით მე ხო გზნობდი. სინამდვილეში აქ ინტუიცია ფერშუაში არის, ეს თქვენი გონების ხრიკია. ამიტომ როგორც კი რამე ცუდი აზრი აგეკვიატებათ, რაც შეიძლება სწრაფად მოიშოროთ იგი, როგორც ხელის შემშელი ცხოვრებისეული ფაქტორი. და კიდევ მოდით ავნიშნოთ სამი განსაკუთრებით ნეგატიური თვისება თევზებისა, რომელთაგან პირველს წარმოადგენს გვარგდასული ფანტაზია. ძალიან კარგია ფანტაზია წარმოსახვის უნარი პოეზიაში, ლიტერატურაში, ხელოვნებაში და არარეალურ ცხოვრებაში. თქვენ გეხშია და გააქვთ უნარი და სურვილი იმისა, რომ თუნდაც შინაგანი გულმოწყალობიდან გამომდინარე, რომ ადამიანს მიაქეროთ ეს თვისებები, რომელიც მას რეალურად არ გააჩნია, მაგრამ თქვენ გინდათ რომ ეს ასე იყოს. და წარმოსახვა ფანტაზია მის საშუალებას გაძლევთ. ამ მდგომარეობას ეთუდება ილუზია, თვითმოტყუება. როცა მას აღმოაჩენთ, უკვე გვიან იქნება რამის გამოსწორება, ის რომ არ მოხდეს, ამიტომ აქ მუდმივად თან უნდა ატაროთ მაკონტროლებელი ფრაზა. რამდენად რეალურია ის, რასაც მე ვხედავ. ამა თუ იმ ადამიანში რაიმე თუნდაც საქმიან წანაწყობაში თავს ხო არ ვეთქვებ. ამით გვარცავალეთ ამ პირველ ნეგატიურ თვისებას. მეორე განსაკუთრებული ნეგატიური თვისება უკავშირდება ასაკის მატებასთან ერთად უფრო მეტად მოზალებულ ფიქრს წარსულზე. წარსულის გაშვებული შანსები, პერსპექტივები, სიყვარული და ასე სხვა რა მოგეწალებათ. ბრძენი ადამიანები კი გვამსწრებენ, რომ ჭეშმარიტება არის ახლად აქ.
არ უფილა იგი წარსულში, არც გელით მომავალში, რამდენჯერ გადანაცვლებს წარსულში, განაცხოს შემოიტანთ ნევროზულ სტრესულ მდგომარეობას. ამიტომ უნდა იყოთ ახლა და აქ თუ თქვენ ჭეშმარიტების მოძიებელი ხართ. მოგეძალათ მაინც ფიქრი წარსულზე, მაშინ ერთხელ დაჭიქით, თავიდან ბოლომდე გადახედეთ თქვენს წარსულს და საბოლოოდ გადაშალეთ ეს ფურცელი თქვენს ცხოვრებაში, მოდივანთ მას ნობრუნდებით. მესამე განსაკუთრებული ნეგატიური თვისება უკავშირდება სხვა გადასულ თანაგრძნობას. ოდაოდ კარგი ადამიანური თვისება თანაგრძნობა, თქვენ შემთხვევაში მას უნდა მიეცეს მუდმივად სომიერ კონტროლებადი ფორმა შემდეგი ფრაზით. ვის რამდენი და რა ფორმით საჭიროება ჩემგან თანაგრძნობა. წინანდელ შემთხვევაში ყოველთვის მოიძებნებიან ესეთი ადამიანები, რომლებიც ესწრებიან თქვენი თანაგრძნობის თქვენ და საწინააღმდეგოთაც გამოყენებას. ეს სამი თვისება თუ არ გეკნათ მუდმივად თვითკონტროლის ქვეშ, მაშინ უკვე დეპრესია ხშირი სტუმარი იქნება თქვენი, რომელიც გამოიწვევს ნევროზულ სტრესულ რეაქციას და მდგომარეობას, რომელიც მარტის კარივით შეგეძლოთ ხასიათს, რაც დამატებითი პრობლემების და კონფლიქტების ფაქტორი გახდება მხოლოდ და მხოლოდ რა სიტყვის აქ სათავე თვითკონტროლს მუდმივად, თუმცა განსაკუთრებული ძალით 2019 წლის 5 მაისიდან გასტანსიგი წლის ბოლომდე. აი ამ პერიოდში განსაკუთრებული ძალით, თუმცა მუდმივად. ეს თვისებები ვაკონტროლოთ უბრალოდ 5 მაისიდან წლის ბოლომდე განსაკუთრებით გაძლიერდება ტენდენციების გამოვლენის ტენდენცია თქვენში და ამიტომ ითხოვენ ეს თვისებები აქ განსაკუთრებულ ყურადღებას. როგორც უკვე ხელი შემშელი ცხოვრებისეული ფაქტორები. თევზები ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც ჰუმანისტია, მასზე ბევრი ჰუმანური იდეები და სურვილები გააჩნია მოდროულად, ყოველს მეტად იკითხოს გულახდილობას ურთიერთობაში, მაქსიმალურად ცდილობს ოჯახის ან საყვარელი ადამიანის შენარჩუნებას. თუკი ამისთვის კიდევ რაიმე ცხოვრებისეული შანსი აქვს მას დარჩენილი. თევზები ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც ამასთან ერთად აღნიშნოთ, რომ შეიძლება ესე ვთქვათ, დახვეწილი იუმორის პატრონია და უნარი აქვს დახვეწილი იუმორის გამოვლენისა და თევზები, ამით არის თქვენში ფოტოგრაფიულ მეხსიერებას. ზედმიწევნით კარგად შეიძლება გაგახსნათ რა ხდებოდა ბავშვობაში მრავალი წლის წინ დეტალებშიც კი, მაგრამ დღეს ადრა შეინახეთ გასაღები პასტა სათვალისწინებთ, რომელიც შეიძლება ვერ გახსნათ. მაგრამ რა ხდებოდა მრავალი წლის წინ და თან დეტალურად ეს კი მის ფოტოგრაფიულ მეხსიერებას კარგად ახსოვს. თევზებისთვის დაამნიშნავია ტაქტი ან გემოვნები ან ყურადღები ადამიანებთან შვიდკნარ და ლამაზ გარემოში ურთიერთობა, მაშინ შინაგანად თქვენ გაცლებთ უფრო მშვიდად და კაცმასწორებლად იგრძნობთ თავს. ეს ყოველი უკავშირდებოდა უკვე თევზების ზოდიაქოს ნიშნის ზეგავლენას მისთვის დამახასიათებელი პლუს მინუსები თქვენზე მთვარის და პლანეტა მერკურის ერთობლივი ზეგავლენიდან გამომდინარე. და ახლა მივაქცევთ ყურადღება მთვარის და მერკურის ასპექტებს, პირველ რიგში მთვარი და მერკური ახლო არიან ერთმანეთთან, ისინი ერთმანეთზე ახდენენ ზეგავლენას, რაც აისახება ნებისმიერ დროს შეიძლება ისახოს თქვენს ფსიქოტიპსა და ხასიათში და ითხოვს ყურადღებას. და ეს გვამსტობს, რომ ზედმეტად ემოციებს შეიტანთ თქვენს გონებაში. აი როგორც ქირურგი მუშაობს ქირურგიული ოპერაციის დროს და მისი ემოციები იყოს აბსოლუტურად განსაკუთრებული მისი გონების, საგარად ზედმეტი ემოციების შესწავლები არ დაუშვას, იგივე გასაჭიროებათ მოდივად თქვენ. ემოცია განაცალკევეთ თქვენი გონებისაგან, თუ არა ხართ ხა ჩართული რაღაც სფეროში, როგორც არის პოეზია, ლიტერატურა, ხელოვნება, სადაც ემოცია უცლებელია, ყველა სხვა შემთხვევაში ერთი მეორესგან განაცალკევეთ და ასევე აუჩვენთ, რომ ზედმეტად საფრთხე რეაქციებს მისცემთ სხვათა შენიშვნებზე თქვენს მიმართ. მაგაც და შვიდად მევდექით ამ საკითხს. ამასთან ერთად მთვარის და პლანეტა მერკურის ასევე აქვს ფრიად ჰარმონიული სასკეთო ურთიერთობები, რომელთაც უკავშირდებიან, როგორც პლანეტა ნეპტუნს, ასევე კარმულ კვანძებს პლანეტა მარს, ეს აქვთ ასევე მათ ჰარმონიული ურთიერთობა პლანეტებთან, პირველ რიგში ნეპტუნთან, კარმულ კვანძებთან და მარსთან. ეს ჰარმონიული ასპექტი განსაკუთრებული ძალით აქ თვალში საცემი გახდება ყოველ წელს უკვე პერიოდში, რომელიც იწყებს სამოქმედებას 2023 ოქტომბრიდან და მოქმედების არეალი ყოველივე ამისა გასტანს თითქმის თებერვლის ბოლომდე. ამ პერიოდში განსაკუთრებული ძალით. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ეს ან რომელიღაც სხვა ასპექტი, რომელსაც ჩვენ ესე საგანგებოდ აღნიშნავთ თარიღების მიხედვით, რომ ეს ასპექტები მხოლოდ ამხსენებულ პერიოდში ავლენენ თქვენში ამ თვისებებს, ხადი არა. ეს ასპექტები მუდმივ მოქმედნი არიან თქვენი ფსიქოტიპის ნაწილს წარმოადგენენ, ამიტომ ნებისმიერ დროს შეგიძლიათ თქვენ ამ თვისებების გამოვლენა ხასიათში, თუმცა ამხსენებულ პერიოდში, რომელსაც ჩვენ საგანგებოდ ხაზს უსვამთ, ზეგავლენა ამ ასპექტებისა ორმაგად უფრო მნიშვნელოვანი და თვალში საცემი ხდება. და ეს ასპექტი გვამსწრებს, რომ ამ ზეგავლენიდან გამომდინარე აქ დაწყებული საქმის თავიდან ბოლომდე მიყვანა ყოველთვის იქნება პირდაპირ დამოკიდებული ემოციურ თქვენს მდგომარეობაზე, ემოციურად ხართ სტაბილური, საქმე სტაბილურად წარიმართება და პირიქით. აქ კარგი ინტუიციურ ეკონოსვა გაქვთ სარფიანი, მოდით ვთქვათ ასე, გარეგებების მიმართ.
შეგიძლიათ პოპულარობის დაბეება საზოგადოებაში სწორად დაგეგმარება და ჰარმონიზება როგორც საქმიან ასევე საოჯახო ცხოვრების საზოგადოებრივ ურთიერთობებში მიყვებით იმ ძირითად გზებს მიმართულებებს, რომელთაც ვითარდება საზოგადოება, რის გამოც საზოგადოებისთვის სავსებით მისაღები პერსონა ხდებით. ასევე აღვნიშნოთ, რომ აქ ძლიერდება ინტუიცია, იმდენად ძლიერდება, რომ შეიძლება დროდადრო ტელეპათიის დონემდე წადიოდეს. რისი მეშვეობით შეიძლება ადვილად იგრძნოთ თუ რას ფიქრობენ სხვა ადამიანები, რას ექნება მათი მოქმედების მოტივი. შემოქმედებითი მუშაობისათვის, ხელოვნების ფართო სპექტრთან ურთიერთობისათვის შემოქმედებითი ნიჭის გამოსავლენად ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. მეტად გირჩევნიათ განმარტოებით მუშაობა. Dargi quattro vin mereva თქვენ საქმეებში. ძალიან კარგი პერიოდია ფინანსური ოპერაციებისათვის. შეიძლება პლატებით ერთთან ჰარმონიულ ასპექტზე გითვალშესაც მიგახდება უკვე ყოველ წელს ფაქტობრივად 17 მარტის შემდგომ და მისი მოქმედების არეალი ამ შემთხვევაში გასტანს, თითქმის შეიძლება ითქვას, რომ დაახლოებით 20 ივლისამდე ამ პერიოდში განსაკუთრებული ძალით. თუმცა მუდმივი მოქმედია, როგორც ვიცი, ნებისმიერ დროს შეიძლება გამოვლინდეს, მაგრამ განსაკუთრებით იგი გვაქვს კარგი აბსტრაქტული აზროვნების უნარი, გაძლიერდება ინტუიცია, რომელიც დაყრდნობით შეგვიძლიათ ასევე სწორი არჩევნის გაკეთება, სწორი ნაბიჯების გადადგმა. კარგი ასპექტია მოგზაურობისათვის, უცხოელებთან კონტაქტებისათვის, სწავლისთვის, საჩვეულო ინფორმაციის მისაღებად, ხელსაყრელში იდეების კონკრეტულ წარმატებულ რეალიზაციას, ყოველთვის ზათქობნაში გაცხვათა დახმარებისათვის, როგორც სიტყვით, ასევე საქმეთ და წარმატების მომტანია, რაც სწორია, ნატურით ხდებით ოპტიმისტი, რომელიც ხელსაყრელს მათ შორის თქვენი იდეების წარმატებულ რეალიზაციას და კიდევ თქვენი გონება კარგად აკონტროლებს ემოციას, რაც ასევე ხელსაყრელს თქვენ საერთო ცხოვრების წარმატებებს. ამასთან ერთად მთვარის და პლანეტა მერკურის გააჩნიათ ფრიად დაძაბული ნეგატიური ასპექტი, რომელთაც მიუკავშირდებიან პლანეტა ურანს და პლანეტა პლუტონს. დაძაბულობა მათ შორის მუდმივი მოქმედებების მეტრო შეიძლება გამოვლინდეს, თუმცა განსაკუთრებული ძალით დაბადების წინა ზონაში, ანუ 25 თებერვლიდან 17 მარტამდე და შემდგომ შეიძლება თვალშეცაცემი გახდეს იგი უკვე სექტემბრის თვეში ამ პერიოდებში განსაკუთრებული ძალით, თუმცა მუდმივი მოქმედება მათ შორის 180 გრადუსიანი დაპირისპირება, რაც გვამცნობს იმას, რომ ნებისმიერ დროს შეიძლება ეს ტენდენციები გამოვლინდნენ და იგი გვამცნობს, რომ როგორც კი ახალი ორიგინალური იდეების რეალიზაციის დროს თქვენ იქნებით სულსწრაფი მომენტურად ხელში უშლით ამ იდეების რეალიზაციას. რამაც შეიძლება თქვენში ნევროზულობა გააჩინოს. ამიტომ იმოქმედოთ ყოველთვის პრინციპით შეჯერ გაზომ ერთხელ გაჭერა ინტუიციაზე დაგნოთ, მithumetes ახალი რეფორმატორული იდეების რეალიზაციისას, გადაწყვეტილების მიღებისას და ასე შემდგომ. მადლობს სიჩუათე არავის მოსმენ არ სუტრის გამოც ძალიან შეიძლება კარგი შანსების დაკარგოთ. და კიდევ პირდაპირ სულში მეახლით ადამიანს ასაც ფიქრობ თან სარკას თუ გესლიანი გამოთქმებით. ეს გამოიწვევს საფასკო რეაქციებს, არასასწორ კონფლიქტებს, ასხელში უშლის ასევე თქვენი იდეების შემდგომ რეალიზაციას. ეს ტენდენციები თქვენ მაქსიმალურად კონტროლს. ეს კომთვარე, ეს პლანეტა მერკური, მათი ერთობლივი ზეგავლენა, მათთვის დამახასიათებელი პლუს მინუსები თქვენს. ეხლა შეგვიძლია გადავინაცვლოთ სიყვარულის, ხელოვნების, სილამაზის მართულ პლანეტას, რომელსაც ჩვენ პლანეტა ვენერას სახელწოდებით ვიცნობ. და რომელსაც ჩვენ ხედავთ 21 გრადუსში, თქვენს პირად ჰოროსკოპში კუროს ოდეაქოს ნიშნის. პლანეტა ვენერას აქვს ფრიად ჰარმონიული სასკეთო ასპექტები, ურთიერთობები პლანეტა ურანთან, პლანეტა პლუტონთან, პლანეტა იუპიტერთან. ეს ჰარმონიული ასპექტი მათ შორის განსაკუთრებული ძალით. თვალშეცაცემი გახდება ყოველ წელს, უკვე პერიოდი, რომელიც დაიწყებს სამოქმედებას თქვენს ცხოვრებაში, ახლობით მოდი ვთქვათ ასე 12 მაისიდან მისი მოქმედების არეალი ამ შემთხვევაში გასტანს თითქმის 14-15 სექტემბრამდეც კი. ამ პერიოდში განსაკუთრებული ძალით, თუმცა მუდმივი მოქმედია, ნებისმიერ დროს შეიძლება გამოვლინდნენ ეს ასპექტები თქვენში, თუმცა ამხსენებელ პერიოდში განსაკუთრებული ძალით. ეს ასპექტი ჩვენ გვამსურს, რომ მისი ზეგავლენის შედეგად მატულობს ესთეტიზმი თქვენს ცხოვრების სულ სტილში და ამასთან ერთად ეს ასპექტი ასევე გვამსურს, რომ აქ კარგი გემოვნების გამოვლენა შეგიძლიათ, აქ შეგიძლიათ ურთიერთგაგება და ამყაროთ ადამიანებთან მიმართებაში და ურთიერთობებში, რითიც შეგიძლიათ პოპულარობის მიღწევა, ხელსაყრელს იგი ფინანსურ საქმეებს, ამიტომ ბიზნეს კომერციული საქმიანობისთვის მათ შორის ეს პერიოდი კარგია, ხელსაყრელს იგი მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესებას აქ ინტერესი თანამედროვე ფორმებისადმი ხელოვნებისა თქვენში მატულობს, აქ შეიძლება მოულოდნელად პირველ ერთად უცებ შეგეყვარდეთ ადამიანი გადაწყვეტ უცებ გათხოვება, რასაც ყველა მე მაინც არ გირჩევთ, იმიტომ რომ ჯობია მოქმედოთ პრინციპით შეჯერ გაზომ ერთხელ გაჭერებთ ხილად წინ და ხედავთ ინტუიციაზე დაკნობით და სულსწრაფობით შეცდომ არ დავუშვათ. თუმცა ყველაზე მეტად სასკოლო პარტნიორისგან გარკვეული ნდობის და თავისუფლების გამოვლენა სწორედ ამ ასპექტის ზეგავლენის შედეგად ითხოვთ.
ეს ასპექტი ასევე გამოსწორს, რომ ინტენსიური ემოციური ცხოვრებით შეგიძლიათ იცხოვრო, დიდი ზეგავლენა შეგიძლიათ მოახდინოთ თქვენი ემოციებით, გზნობებით, ერული ყოფ ადამიანებზე, მათ შორის სასკოლო პარტნიორებზეც. ადვილად არწმუნებთ მათ თქვენი გზნობების მართლობაში, ეს გეხმარებათ ორიგინალური ფორმატით გამოვლენის, საინტუიცია და ასევე კარგი ორატორული მონაცემები. ამასთან ერთად, პლანეტა ვენერა ჩვენ გვამსწორს, რომ პირად სასპარულო პირველ რიგში პარტნიორულ ურთიერთობებში და შემდგომ ყველა სახის ურთიერთობებში, მაგრამ სანამ ურთიერთობებზე ვისაუბრებთ, ვენერას აქ კიდევ ერთი ხარვანული ასპექტი საერთაშორისო მომთაც იგი უკავშირდება ასევე პლანეტა მერკურის და ეს ასპექტი განსაკუთრებული ძალით თვალშისაც მიგახდება უკვე ყოველ წელს ფაქტობრივად პერიოდში რომ დაიწყებს გამოქმედებას თქვენ ცხოვრებაში დაახლოებით 10 მარტიდან მის მოქმედების არეალია გასტონს თითქმის შუა რიცხვებამდე მაისის სამ პერიოდში განსაკუთრებით, თუმცა მუდმივი მოქმედია და იგი კონსტიტუს მაგ შეგიძლიათ ძალიან ლამაზად გინდათ სიტყვით, გინდათ და არა მარტო აქ ნებისმიერ დროსაც, ფრიად ლამაზად გინდათ სიტყვით, გინდათ წერი წარმოაჩინოთ თქვენი აზრები და იდეები. კარგი ასპექტია ბიზნეს კომერციული ოპერაციებისათვის, დიპლომატიურობის გამოსავლენად და კარგად შეგიძლიათ წარმოაჩინოთ თქვენი თავი ხელოვნების ფართო სპექტრთან ლიტერატურასთან მიმართებაში. და პირად სასპარულო პირველში პარტნიორულ ურთიერთობებში და შემდეგ ყველა სხვა სახის ურთიერთობებში, მაგრამ პირველში პირად ურთიერთობებში კარგი იქნება თუ თქვენ დაეყრდნობით ხანგრძლივ მეგობრობას და ინტელექტუალურ ერთიანობას. მაშინ ამ ურთიერთობებს მეცემ უფრო მყარი ჰარმონიული სასკეთველფერი. კარგი იქნება თუ პირად ურთიერთობებში დაეყრდნობით ადგილების ფაქტორს, პატივისცემას მშობლებისადმი, ახლობლებისადმი, ნაცნობური კავშირებისადმი, მორალური ეთიკური ნორმების და ტრადიციებისადმი, თუმცა გარკვეული ნდობის და თავისუფლების ფაქტორიც საკაუცილებლად მასუპევდეს. მაშინ ამ ურთიერთობებს მეცემ უფრო მყარი ჰარმონიული ელფერი. კარგი იქნება თუ პირად ურთიერთობებში დაეყრდნობით ინტუიციას, დაეყრდნობით მეტად დიპლომატიურობას და რაც მთავარია, რაც მეტად შეაძლებთ მათ შორის პირდაპირად ურთიერთობებში რთულ საკამათო საკითხებში. კომპრომისის მიღწევას დიპლომატიის და მშვიდობიანობის გზით, რომ მეტად იქნებით წარმატებული ამ ურთიერთობებში. ამასთან ერთად მოქმედეთ ყოველთვის პარტნიორთან პრინციპით შვიდჯერ გაზომ ერთხელ გაჭირებთ ხილად წინდახედულად და შეცდომ არ დაუშვათ. არასწორი და სულსწრაფი მოქმედებებით. ამასთან ერთად რაც მეტად ეს ურთიერთობა წარიმართება ლამაზი კომფორტული დიზაინის მქონე პირობებში, დაეყრდნობა ეთიკურობას, ელეგანტურობას და ხვეწილობას, კარგ სურნელს, უფრო მეტად გააძლიერებს თქვენს მიზიდულობას და შარმს. და აქ აუდიოთ მოდით ისიც რომ გაამჩობესებს ურთიერთობებს. პარტნიორები უნდა იყოთ დასუფთავებული, დაბეჭდინებული, მოწესრიგებულები, შესაბამისი პარფიუმერიით, კოსმეტიკით, რო თქვენ მაკიაჟით მოვლილი სტატუსი უნდა გქონდეთ, ეს უფრო მეტად გააძლიერებს თქვენს ურთიერთდაახლოებას და ამასთან ერთად საერთო ინტერესები ერთმანეთის კარიული განვითარებისადმი და თანადგომა. ამ მხრივ კიდევ უფრო მეტად გაგაერთიანებთ. აღნიშნოთ ისიც, რომ საერთო ინტერესები პოეზიის, ლიტერატურის, ხელოვნების ფართო სპექტრისადმი ასევე მეტად დამახლებელია. და აქ უნდა აღნიშნოს ისიც, რომ პირად სასკვალო პარტნიორულ ურთიერთობებში პირველ რიგში და მეორე სხვა სახის ურთიერთობებში, შემდგომში პირად ურთიერთობებში არ უნდა ექნებოდეთ. ეგოიზმს მე ყოველთვის მართალი ვარ, არაობიექტურობას, დიქტატორულ ტენდენციებს, სიჯიუტეს, სიზარმაცეს, ფულის ხარათო ხარჯვა განაწილებას და სულსწრაფობას, როგორც ხელი შემშელ ცხოვრების სულ ფაქტორებს. არ უნდა ექნებოდეთ ისეთ თვისებებს, როგორიც არის უკონტროლოებიანობა, პირდაპირ შუქჩენო მეახლით პარტნიორს ასას ფიქრობთან, სარკასტულ გესლიანი გამოთქმებით. გამოიწვევს საფასქო რეაქციებს და კონფლიქტებს, არ უნდა ექნებოდეთ ზღვარდასრულ ფანტაზიას, ზღვარდასრულ თანაგზნობას, ხასიათცვალებადობას, უკონტროლოებიანობას. ეს თვისებები შექმნიან მხოლოდ დისონანსს და პრობლემებს ურთიერთობებში და ეთხოვენ ამიტომ მაქსიმალურ თვითკონტროლს. პლანეტა ვენერა ამავდროულად გვამსწორს, რომ პირად სასკვალო პირველ რიგში პარტნიორულ ურთიერთობებში და შემდგომ ყველა სხვა სახის მეგობრულ, მეზობლურ, კოლეგიალურ და შემდგომ ურთიერთობებში, მაგრამ პირველ რიგში პირად ურთიერთობებში. მეტად ხილად უნდა იყოთ ისეთ ზოდიაქოს ნიშნე დაავადებულებთან, როგორიც არის ვერძი, როგორც არის ლომი, მათთან პრობლემების წარმოქმნის ტენდენცია მაღალია. განსაკუთრებული სტატუსი უნდა მიენიჭოთ შილდასანს, ასევე თხრის გაზს, კერჩხებს, განსაკუთრებული სტატუსი საჭიროება მერწყულს. აღნიშნებით თქვენ ცხოვრებაში შემოდის ორი სახის ადამიანი. ერთი მათგანი იქნება კარგი, მეორე ცუდი. ავტომატურად ნუიჩქარებთ მათთან მიმართებაში ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში ზედმეტ უნდა დააკვირდეთ მათ. ინტუიცია ჩართეთ, დისტანცია დაიკავეთ, როცა საბოლოო დასკვნამდე მიხვალთ. კარგი იგი თუ ცუდი თქვენთვის, მერე გადაწყვეტ ურთიერთობების ფორმა მათთან. კარგია თქვენთვის ურთიერთობა კუროს ზოდიაქოს ნიშნე დაავადებულებთან, კარგია ურთიერთობა თევზებთან, კარგია ურთიერთობა მათ შემდგომ უკვე ტყუპებთან, ქალწულებთან, ამ ნიშნებთან ურთიერთობა უფრო მეტად ჰარმონიულ
ელფერ შეიძენს და ამიშოთ რომ დარჩენიშნებთ რომ ჩვენ არ ამუშტეთ საერთოდ მათთან ურთიერთობა საშუალოა. შეეხება აღმოსავლური ზოდიაქოს ნიშნების შეხამებას, სხვა შორის მორიელთანაც შეიძლება არ იყოს ცუდი ურთიერთობა. რაც შეეხება დანარჩენ ზოდიაქოს ნიშნებს, რომელიც ჩვენ საერთოდ არ ამუშტეთ, მათთან დამოკიდებულება საშუალოა. ეხლა რაც შეეხება აღმოსავლური ზოდიაქოს ნიშნების შეხამებას, მოდით ამოვშოთ რომ ამავდროულად კარგია ურთიერთობა ტახის, კატის, გველის და მამლის წლებში დაბადებულ ადამიანებთან. დაახლოებით ასეთივე თანმიმდევრობით და არ არის სასურველი ურთიერთობა ძაღლის, დრაკონის და ხარის წლებში დაბადებულებთან. მათთან პრობლემების ტენდენცია მაღალია. დანარჩენებთან ურთიერთობა აქაც საშუალოა. ეს პლანეტა ვენერა და მისი ზეგავლენა თქვენს. ეხლა მოდით გადავინაცვლოთ უკვე მარსიან ენერგიას. პლანეტა მარსი საქმიანობის, ნებისყოფის, შრომის უნარიანობის, ენერგიის მმართველი პლანეტა. Თქვენი დაბადების მომენტში მისი მოძრაობის სიჩქარიდან გამომდინარე მოექცა 29 გრადუსში სასწორი ზოდიაქოს ნიშნებს. პლანეტა მარსი გვამსწრებს, რომ მას აქვს ფრიად დაძაბული ნეგატიური ასპექტები, როგორც აღმოვალ კარმულ კვანტთან, ასევე პლანეტებთან. დაძაბულობა მათ შორის განსაკუთრებული ძალით თვალში საცემი გახდება ყოველ წელს უკვე პერიოდში რომელიც დაესწრებს სამოქმედებას თქვენ ცხოვრებაში. რეალურად მოდით ვთქვათ ასე დაახლოებით 20 ივლისის შემდგომ ის მოქმედების არეალი აქვს 23-24 ოქტომბრამდე გასტონს სამ პერიოდში განსაკუთრებული ძალით, თუმცა მუდმივ მოქმედია. და ნებისმიერ დროს შეიძლება გამოვლინდეს, მაგრამ განსაკუთრებით იგი გვახსოვს, როგორც კი ამ ასპექტის ზეგავლენის შედეგად თქვენ მოინდომებთ. კოლექტიური ძალისხმევის გამოყენებას მხოლოდ საკუთარი მიზნებისა და წარმატებისათვის ეს დაგეხურავთ გამარჯვების პლანეტების და რასკეთილ განწყობას თქვენდამი. როგორც კი ივლით ეგოიზმის დიქტატორული ტენდენციების ძალადობის გზით, ეს დახურავს გამარჯვების თქვენ შანსებს. როგორც კი ივლით ფულის ხარათო ხარჯვა განაწილების გზით და ამ გზაზე შეიძლება არა მარტო საკუთარი, არამედ სხვისი ფულით შემოგეხარჯოთ, ეს დაგეხურავთ გამარჯვების შანსებს. როგორც კი გამოავლენთ რელიგიურ ან ნაციონალურ ფანატიზმს, ან გამოიყენებთ მორალურ, ეთიკურ, რელიგიურ მოტივებს საკუთარი ამბიციების დასაფარავად, ეს თქვენი წარმატებობის ფაქტორია. როგორც კი ივლით სხვისი მოტყუების ცდელობის გზით, ეს წარმატებობის ფაქტორია. და კიდევ ეს ასპექტი გვამსწრებს, რომ გიჭირთ მოდუნება. რაც ნიშნავს იმას, რომ ამის შედეგად უფრო ემოციურად ეგზალტირებული, დრო და დრო აგრესიული ხართ, რაც ქმნის პრობლემებს და კონფლიქტებს, ამიტომ მნიშვნელოვანია თქვენთვის მათ შორის იოგა სისტემა, რომელიც ჩვენ ავნიშეთ, ხათხა იოგა, მათ შორის არის მომადუნებელი სპეციალური ვარჯიშები, როგორც კი ამ ვარჯიშებს აითვისებთ, მაშინ გაცლებთ უკეთ გაუწევთ კონტროლს თქვენს ემოციას და იქნებით უფრო მშვიდი და გაწონასწორებული, და აქედან გამომდინარე უფრო მეტად წარმატებული. პლანეტა მარსი გვამსწრებს, რომ გაძლევთ იგი სრულ თავისუფლებას იმისა, თუ რა შეიტანთ საოჯახო, სანათესო და პარტნიორულ სასკოლო ურთიერთობებში, შეიტანთ საუკეთესო თქვენს ქალურ თვისებებს და ეკონომით მეტად ინტუიციას, დიპლომატიაში, დობიანობას და შემდგომ ნებისმიერ რთული საკითხის გადაწყვეტისას თქვენი წარმატების ფაქტორი იქნება ამ ურთიერთობებში. როგორც კი შეიტანთ მარსიანულ აგრესიას ან დეპრესიას საოჯახო, სანათესო პარტნიორულ ურთიერთობებში, მომიტოვარად შეექმნებათ პრობლემების, რთულების, საფასკო რეაქციები, კონფლიქტები და ასე შემდგომ და გახდება ეს წარმატებობის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი. ამიტომ ეს ტენდენციები აქ გავითვალისწინოთ. აქ სრული თავისუფლებას გაძლევთ მარსი, რასაც შეიტანთ, ზუსტად აი ამ თვისებებიდან იმას მოეკით. ეხლა მოდით გადავინაცვლოთ ჩვენ გამარჯვების მმართველ პლანეტას, რომელსაც ჩვენ იუპიტერის სახელწოდებით ვისდობთ და რომელსაც ჩვენ ხედავთ თქვენს პირატოროსკოპში 25 გრადუსში, კერჩხების ზოდიაქოს ნიშნის. პლანეტა იუპიტერი ამით გვამსწრებს, რომ რაც უფრო მეტად თქვენ დააყრდნობით კერჩხების კარგ ხასიათის შტრიხებს და თვისებებს თქვენს ხასიათში, ეს თქვენი წარმატების სერიოზული ფაქტორია. თუმცა წარმატების სხვა ფაქტორებზე და თვისებებზე ჩვენ ცხადია მოგვიანებით კიდევ ვისაუბრებ. Πρέπει να βρούμε tot έκναβით გერჩხებებით აქტიური ენერგიული ინიციატივიანი შეძლებს საკუთარ თავზე პასუხისმგებლობის აღებას, საჭიროა ლიდერული ორგანიზებული თვისებების წარმოჩენას, უშიშარი და მებრძოლის სულისკვეთების გამოვლენას, რაც მეტად ეკნობით გერჩხების ოპტიმიზმს, კეთილშობილებას, კომუნიკაბილურობას, ცოდნის ბაზას. ეს თქვენი გამარჯვების ფაქტორებია. გერჩხებებით ეკნობით სტაბილურ საოჯახო და სანათესო ურთიერთობებს, რაც შეგაქვთ სიმშვიდე და ჰარმონია. ეს თქვენი გამარჯვების სერიოზული ფაქტორებია. ჰარმონიული ურთიერთობები მეგობრებთან მიმართებაში, სადაც ეკნობით ანგარობის და ატკულების პრინციპებს. ასეთ მეგობრული ურთიერთობა ექნება თქვენი ნამდვილი ასევე წარმატების ფაქტორი. და რადგან ჩვენ აქ ვახსენეთ, ესე იგი, სხვა შორის ამშვით რომ ათვისებებად და ჩვენ შემდგომ ვისაუბრებთ კიდევ სხვა თვისებებზე, რომელიც ასევე ექნება თქვენთვის წარმატების ფაქტორი. ეხლა ამ ხსენებულ თვისებებთან ერთად მოდით ამოვშოთ ახლა კიდევ ერთი დეტალი. ჩვენ ამოვშოთ აქ
საოჯახო საანთესო ურთიერთობების სტაბილურობა, როგორც წარმატების ერთ-ერთი ფაქტორი და კიდევ აღნიშნოთ ასევე სამშობლოს პატრიოტიზმი, სამშობლოს სამსახური, მისი ადაწესების ტრადიციების ცოდნა, პატივისცემა. ეს თქვენი გამარჯვების ფაქტორია. ესე იგი, ძირითადი წარმატების ადგილი თქვენი არის სამშობლო, მისი სამსახური და მისი პატრიოტიზმი. რაც შეეხება უცხოეთს, მოდით ავუშვათ, რომ უცხოეთში 50-50-ზე პროცენტულად დაახლოებით თანაბარია წარმატების და წარმატებლობის ფაქტორი. თანაბრად შეიძლება გადაეყაროთ კარგ და ცუდ ადამიანებს, ჩვენს ავანტურისტ და მოთხოვარ ადამიანებსაც. ამიტომ უცხოეთი გარკვეული წარმატების ფაქტორი არის, მაგრამ იმდენმე შეიძლება იყოს სხვადასხვა სახის წინაღობა, ბარიერი, პრობლემა. ამიტომ უცხოეთთან ურთიერთობა ითხოვს რასკველია მეტსიფრთხილეს ყურადღებას, რათა არ გადაეყაროთ ავანტურისტ მოთხოვარ ადამიანებს, თუ რაიმე ხელშეკრულებას დებთ უცხოელებთან, აუცილებლად ყველა პუნქტი ხელშეკრულების საზრდოობით უნდა იცოდეს სახელი აბს არ მოაწყოთ, რათა მოთხოვებული არ აღმოჩნდეთ. ეს ადვილად მათ დაპირებებს ნუენდობით. და უცხოეთში თუ თავს ცუდად გრძნობთ, დროზე უნდა წამოხვიდეთ სამშობლოში. აი ეს გავითვალისწინოთ. ყოველივე ამის გათვალისწინებით ახლა ვიმუშავოთ რომელი ქვეყნებია უცხოეთში სათქმელად უფრო მეტად სასტიკეთო, ეს არა ემიგრაციის კუთხით, არა, იმიტომ რომ მაშინ დაკარგავთ გამარჯვების პლანეტები და ეს კეთილ განწყობას თქვენთან არამედ რაღაც პერიოდი დავუშვათ. შეგიძლიათ ამ პირობების გათვალისწინებით უცხოეთთან კონტაქტი, დავუშვათ შეიძლება სწავლის კუთხით, პროფესიონალური განვითარების ან მატერიალური მომაგრების კუთხით, რათა იქ დაგროვილი ცოდნა კაპიტალის შემდგომ უკვე მოახმაროთ შემდგომ სამშობლოს, რაც ყველაზე მაღალია მაინც თქვენი წარმატების შანსი და ფაქტორი. ესეც ავნიშნოთ. ძირითადად თქვენი ადგილი მაინც წარმატებისა უკავშირდება სამშობლოს. თუმცა კი ბატონო, გამოიყენოთ უცხოეთში დაგროვილი ცოდნა კაპიტალი და ეს მოახმაროთ ასევე სამშობლოში მეტად შემდგომ წინსვლას. ამ თვალსაზრისით მოდით დავუშვათ, რომელი ქვეყნები ახლა თქვენთვის უფრო მეტად სასიკეთო. პირველში მოდით დავუშვათ ამერიკის შეერთებული შტატების და მთლიანად მოდით ვთქვათ ასე, ამერიკის შეერთებული შტატები მთლიანად კალიფორნიის შტატის გამოკლებით და ალასკის მხარის გამოკლებით. აი ეს ორი შტატი, ალასკა და კალიფორნია არ ვარგა. დანარჩენი ამერიკის შეერთებული შტატები კარგია თქვენთვის. აღნიშნოთ ასევე კარგია ურთიერთობა ესეთ ქვეყნებთან, როგორც არის თქვენთვის ჩრდილო და დასავლეთ აფრიკის ქვეყნები. ასევე ჰოლანდია, პარაგვაი, შოტლანდია, კარგია ურთიერთობა თურქეთის აღმოსავლეთ მხარესთან, ასევე კარგია ურთიერთობა შამპანის პროვინციასთან, საფრანგეთში დედაქალაქია რეიმსი, ვენეციის მხარესთან, იტალიაში, ბაჰრეინთან, ნეპალთან, უზბეკეთთან, კარგია ურთიერთობა ასევე ტაჯიკეთთან, შეიძლება ურთიერთობა სამხრეთ აფრიკასთან, კარგია ურთიერთობა ესეთ ქვეყნებთან, როგორც არის ინდოეთი, განსაკუთრებით მისი აღმოსავლეთი მხარე. კარგია ურთიერთობა ესეთ ქვეყნებთან, როგორც არის ბრაზილია, კარგია ურთიერთობა ასევე აზერბაიჯანთან, დასკეთო ურთიერთობა ესეთ ქვეყნებთან, როგორც არის თქვენთვის, ну, მოდით ვთქვათ ასე, დასავლეთ და ცენტრალური ნაწილები მონღოლეთისა, ცენტრალური ნაწილები ჩინეთისა და ვიეტნამისა, ფილიპინებთან, ტაილანდთან, პანამასთან, კუნძულ ტაიტისთან, კარგია ურთიერთობა ახალ ზელანდიასთან, ასევე ფინეთთან, დასკეთო ურთიერთობა ისრაელთან, კარგია ურთიერთობა ასევე ესეთ ქვეყნებთან, როგორც არის კუნძული შრი-ლანკა, ურუგვაი, პაკისტანი, ბანგლადეში, კარგია ურთიერთობა ესეთ ქვეყნებთან, როგორც არის თქვენთვის გერმანია. გერმანიაში ცოტა ნაკლებად მისი საქსონიის მხარე დედაქალაქია დრეზდენი, დანარჩენი გერმანია კარგია. კარგია ურთიერთობა იაპონიასთან, ხორვატიასთან, ასევე სასკეთო ურთიერთობა ესპანეთის ანდალუზიის მხარესთან, დედაქალაქია სევილია. კარგია ურთიერთობა კუნძულ კრეტასთან, ასევე შვეიცარიის ჩრდილო და ასევე აღმოსავლეთ ნაწილებთან. კარგია ურთიერთობა თქვენთვის ბელორუსიასთან, სასკეთო ურთიერთობა ესეთ ქვეყნებთან, როგორც არის უკრაინა, ირლანდია, კარგია ურთიერთობა კვიპროსთან, კარგია ურთიერთობა პოლონეთთან, კარგია ურთიერთობა ასევე ესეთ ქვეყნებთან, როგორც არის ბელგია, მოლდავეთი, სასკეთო ურთიერთობა არგენტინასთან, ესტონეთთან, ლატვიასთან, ეგვიპტესთან, კარგია ურთიერთობა ასევე ესეთ ქვეყნებთან, როგორც არის ინგლისის დასავლეთი მხარე. ასევე კარგია ურთიერთობა კანადასთან, კარგია ურთიერთობა კუნძულ სარდინიასთან, ასევე უელსთან და ნორვეგიასთან. აი ეს ქვეყნები ყველაზე სასიკეთოა და ყველაზე მეტად წარმატებულია თქვენთვის. ეხლა მოდით ნახოთ მეორე რანგის სახელმწიფოები, ვისთანაც წარმატებლობის შანსი უკვე 50-50-ზე თქვენთვის, ну დაახლოებით თანაბარია მათთან წარმატებლობის შესაძლებლობა. ქვეყნებიდან ჩვენ შეიძლება გამოვყოთ კორეა, ქვეყნებიდან შეიძლება გამოვყოთ ჩვენ თურქეთის ასევე დასავლეთი მხარე. ამ ქვეყნებში შეიძლება ჩვენ დავუკავშიროთ ესეთ სახელმწიფოები, როგორც არის ავსტრალია, საფრანგეთის სამხრეთი ნაწილი მთლიანად, სერბეთი, სლოვენია, კუნძული მადაგასკარი, ესპანეთის დანარჩენი ნაწილი ანდალუზიის გამოკლებით, პორტუგალია, კუნძული მალტა. ასევე ამ ქვეყნებში შეიძლება განეკუთვნოს იტალია,
უნგრეთი, ამ ქვეყნებიდან შეიძლება გამოვყოთ ჩვენ ბოსნია, ჰერცეგოვინა, ბულგარეთი, ისლანდია, მექსიკა, ლიტვა, საბერძნეთი, ბოლივია, ასევე რუსეთის ციმბირის მხარე. რუსეთში ყავს კარგია ჩრდილო კავკასიის რეგიონის ხოჩოს. არ ვარგა სანქტ-პეტერბურგის რეგიონი. დარჩა რუსეთი ისე რა. შემდგომ აღნიშნოთ ასევე რომ ამ ქვეყნებიდან გამოვყოთ ჩინეთის სამხრეთი ნაწილი, ტიბეტი, სირია, ასევე გერმანიის საქსონიის მხარე, ყირგიზეთი, თურქმენეთი, ალბანეთი და მაკედონია. აქ ყველგან 50-50-ზე შანსი წარმატებობისა და ხომ შეთ ქვეყნებისთანაც არ არის სასველი ურთიერთობები, რომ მათთან შეიძლება მეტი პრობლემები წარმოიქმნას. აქ ქვეყნებიდან გამოვყოთ ინგლისის დარჩენი ნაწილი დასავლეთ ინგლისის გარდა. ასევე დანია, ალასკის მხარე შეერთებულ შტატებში და კალიფორნიის შტატი, აღნიშნოთ ასევე ვენესუელა. აქ ქვეყნებიდან შეიძლება გამოვყოთ ჩვენ ესეთ სახელმწიფოები, როგორც არის თქვენთვის ყაზახეთი, ვიეტნამის აღმოსავლეთი ნაწილი, მონღოლეთის აღმოსავლეთი ნაწილი, ლაოსი, სინგაპური, მალაიზია. ამ ქვეყნებიდან შეიძლება გამოვყოთ ჩვენ ასევე ინდოეთი, ჩინეთის უпроსტად აღმოსავლეთი ნაწილი, ასევე ნიკარაგუა, ამ ქვეყნებს განეკუთვნება მარშალის, სეიშელის კუნძულები, კუნძული ბორნეო. ამ ქვეყნებიდან შეიძლება გამოვყოთ ჩვენ ჩეხეთი, საფრანგეთის დარჩენი ნაწილი, სამხრეთ საფრანგეთის და შამპანის პროვინციის გარდა. ქვეყნებს განეკუთვნებიან ასევე რუმინეთი, შვეიცარიის დასავლეთი მხარე, პერუ, ამ ქვეყნებს განეკუთვნება ავსტრია, აქ ყველგან და რუსეთის სანქტ-პეტერბურგის რეგიონი. აქ ყველგან ამ ქვეყნებთან რეგიონებთან ურთიერთობა არ არის სასურველი. დარჩენი ქვეყნები, რომელიც ჩვენ საერთოდ არ ავუჩნდეთ, მათთან დამოკიდებულება თქვენთვის უფრო მეტად ტურისტული ელფერის არის, არც მაინც დიდი წარმატების ფაქტორი იქ არ არის და სერიოზული წარმატებობის უფრო ტურიზმისთვის გამოდგებიან ისინი. თუმცა თუ ამ ცუდ ქვეყნებში, რომელიც ჩვენ ავუჩნდეთ, როდესაც არ არის სასურველი ურთიერთობა, ხა მათთან ტურიზმის კუთხით შეიძლება ურთიერთობა, ხა შეიძლება დაათვალიეროთ ქვეყანა, მაგრამ არ იცხოვრო და არ ემუშაო და ამაზეა საუბარი. და აქვე მოდით ავნიშნოთ უკვე პროფესიები. იუპიტერიანული პროფესიები სასკოლაზე მაღალია წარმატების შანსი, თუმცა ის აღმოჩნდა რომ არაერთი წარმატებულ პროფესიათან მარტივად გექნებათ გარკვეული ბარიერები, პრობლემები, წინაღობები, რას უკავშირდებიან ეს ბარიერები, ამაზე შემდგომ ვისაუბრებ, მაგრამ ყველა სფეროებში წარმატების შანსი ყველაზე მაღალია, ეს უდავოა. წარმატებული სფეროებიდან და პროფესიებიდან მოდით გამოვყოთ. ესეთ სფეროები, როგორც არის თქვენთვის პოეზია, ლიტერატურა, ხელოვნების ფართო სპექტრი, ან ბიზნესი ნებისმიერი სახით. დიზაინი, არქიტექტურა, სამოდელო სფერო, პარტნიორ-კოსმეტიკური საქმიანობა, ან ბიზნესი. აღნიშნოთ ასევე მედიცინის სფეროები, როგორც არის პედიატრია, კუჭ-ნაწლავის ზონის მთლიანად მედიცინა, ასევე მკერდის მედიცინა, ფარმაცევტიკა, აქ შედის მათ შორის სააფთიაქო ბიზნესი, შეიძლება იყოს მედდა, აღნიშნოთ ასევე პულმონოლოგია, ფილტვის და სასუნთქის სისტემის მედიცინა, ენდოკრინოლოგია და ყელყურცხვირი. აი სფეროები მედიცინის საკვლევო საკითხია. შემდგომ აღნიშნოთ საბანკო, ეკონომიკური, კომერციული, სავაჭრო, საფინანსო ფართო სპექტრი, უძრავი ქონების ბიზნესი, მათ შორის ავეჯის თანსაცმლის, ფეხსაცმლის, გინდათ ბიზნესი, გინდათ დიზაინი ნებისმიერი სახით, სასოფლო სამეურნეო საქმიანობა, ბიზნესი, აქ შეიძლება შედიოდეს ყვავილების ბიზნესიც ან დიზაინიც, თუნდაც ბიოლოგიის სფერო, საკონდიტრო კვების მრეწველობის ინდუსტრია, ბიზნესი. საბარგმახერო ინდუსტრია ბიზნესი, მშენებლობის ფართო სპექტრი, საინჟინრო საქმიანობა, ეკოლოგიის სფერო, საარქივო, სამუზეუმო, საბიბლიოთეკო, საიუველირო საქმიანობა, ბიზნესი, ჟურნალისტიკა, რადიო, ტელევიზია, პრესა, სარეკლამო საგამომცემლო ინდუსტრია, ბიზნესი, სამწერლო ასპარეზი, ტურისტული ორგანიზაციების ბიზნესი ან შემოქმედება, პროფესიონალური დიპლომატია, სავაჭრო, სამაკლერო საქმიანობა, სამსწრო კვლევითი ტექნიკა-მექანიკის სფერო, აღნიშნოთ ასევე საკონსტრუქტორო საგამომგონებლო, ასევე ლინგვისტიკის ფართო სპექტრი ან ბიზნესი, იურისპრუდენცია, ავიაციის ინდუსტრია ან ბიზნესი, გაზის ინდუსტრია ან ბიზნესი, კომპიუტერული ტექნოლოგიების, პროგრამული სისტემების, ინტერნეტ სფეროს ბიზნესი ან შემოქმედება, ფოტოგრაფიის ხელოვნება ან ბიზნესი, პედაგოგიური მოღვაწეობა ან ბიზნესი, თუნდაც გაქვთ საკუთარი სკოლა, ავტომატიკის, ტელემექანიკის, სატრანსპორტო, სატელეფონო კომუნიკაციების ბიზნესი ან შემოქმედება. აღნიშნოთ ასევე ისტორიის, ეთნოგრაფიის, არქეოლოგიის, გეოლოგიის, ფილოსოფიის, ფსიქოლოგიის სფეროები, საბავშვო ბაღების ბიზნესი ან ბავშვის მოვლა, თუნდაც კი ბატონო, სასტუმროების ინდუსტრია ან ბიზნესი ან შემოქმედება აქ ნებისმიერი სახით და ფორმით. შეიძლება დიზაინის კუთხითაც კი აღნიშნოთ კი ბატონო, წარმატების მომტანია, აღნიშნოთ ასევე სოციოლოგიის ფართო სპექტრი. შეიძლება აღნიშნოთ ესეთ სფეროები, როგორც არის საქველმოქმედო საქმიანობა, საჯელსხმულების დეპარტამენტი, აღნიშნოთ ასევე ესეთ სფეროები, როგორც არის თქვენთვის ასევე სფერო, რომელიც უკავშირდება სპორტს, სფერო, რომელიც უკავშირდება პოლიტიკის ფართო სპექტრს,
და აღნიშნოთ ასევე ისეთ სფეროები, როგორც არის საათების ინდუსტრია, ბიზნესი, ან თუნდაც დიზაინი, აქ ნებისმიერი სახით და ფორმით, სამხედრო სტრუქტურები, სამართლებრივი ორგანოები, უშიშროები, სადაზვერვო საგამოძიებლო დაცვის სტრუქტურები. ყველა ამ სფეროებში წარმატების ფაქტორი ყველაზე მაღალია. რა უშლის ახლა მათ ხელს და კონკრეტულად რომელ ამ პროფესიებში ეს ხელი შეშლა, ამაზე ცხადია ჩვენ ახლა ვისაუბრებთ, როდესაც უკვე პლანეტა იუპიტერიდან გადავინაცვლებთ მთავარ დამსჯელ პლანეტასთან კოსმიურ მასშტაბებად, რომელსაც ჩვენ სატურნის სახელწოდებით ვიცნობ. როდესაც ხედავთ უკვე ნაცნობ მეხუთე გრადუსში ვერძის ზოდიაქოს ნიშნის, სატურნი გექმნით ცხოვრებისულ გზაზე, შესაბამის, თქვათ, სირთულეებს, პრობლემებს და მას ინტერესებს აბავლენ შესაბამის ორგანიზებულობას, დისციპლინას, შეუპოვრობას, მიზანსწრაფობას, მოთმინებას, შრომის უნარიანობას, მაშინ გადალახავთ ამ ბარიერებს და მეტად წახვალთ წინ, მეტ-უმეტეს წარმატების მომტან პროფესიებშიც. პირველ რიგში გექმნით ამ ბარიერებს უცხოეთში და ამ თვისებების გამოვლენით, ორგანიზებულობით, შრომით, დისციპლინით, ნებისმიერ თქვენ შეგიძლიათ ამ ბარიერების უფრო მეტად გადალახვა და მეტად განვითარება. კი ბატონო, მოკლედ ამ თვისებების გამოვლენით აუცილებლად შესაბამისი შრომით და მოთმინებით და ნებისმიერ სატურნი ასევე გექმნის სხვა სახით ბარიერებს პრობლემებს. ისეთ წარმატების მომტახსენება უკვე ჩვენს მიერ სფეროებსა და პროფესიებში როგორიც არის. პოლიტიკის სფერო, პროფესიონალური დიპლომატია, იურისპრუდენცია, პედაგოგიური სფერო, ფოტოგრაფიის ხელოვნება, სამართალო ასპარეზი, ტურისტული ორგანიზაციების ბიზნესი ან შემოქმედება, ფილოსოფიის, ფსიქოლოგიის, სპარტო სფერო, სპორტი. გექენ პრობლემებს საბანკო, ეკონომიკურ, კომერციულ, სავაჭრო, საფინანსო სფეროში. ასევე ისეთ სფეროებში, როგორც არის საათების ინდუსტრია, ბიზნესი, სამხედრო სტრუქტურები, სამართალდამცავ ორგანოები, უშიშროების სადაზვერვო საგამოძიებლო დაცვის სტრუქტურებში, მშენებლობის სფეროში, საინჟინრო საქმიანობაში, მათ შორის სამთო ინჟინერიაში, ეკოლოგიის სფეროში, გექმნით სხვა სახით პრობლემებს მანქანათმშენებლობაში. ასევე ისეთ სფეროებში, როგორც არის თქვენთვის სამისტორო კვლევითი ტექნიკა, მექანიკის, საკონსტრუქტორო, საგამოგონებლო, სახანძრო, სამაშველო სფეროები, გექმნით პრობლემებს ავიაციის ინდუსტრია, ბიზნესში. ასევე ენერგეტიკის სექტორში. სხვა სახით ეს გექმნით პრობლემებს სფეროებში, როგორც არის სახელმწიფოს ზემოყალე აპარატის სტრუქტურებში, ადმინისტრაციული ორგანიზაციული საქმიანობა, სამონისტროების, საკრებულოების, მერიის ან თუნდაც საპარლამენტო დონეზე, ქმნის სირთულეებს პოეზიის, ლიტერატურის, ხელოვნების ფართო სპექტრში, საიუველირო საქმიანობაში, დიზაინში, არქიტექტურაში, სამოდელო სფეროში, პარფიუმო-კოსმეტიკურ საქმიანობაში, ბიზნესში, ანტიკვარიატის სალომბარდო სფეროში, სამოსაჟო საქმიანობაში, გასართობ ინდუსტრიაში, აქ შედის კაზინო, რესტორანი, ატრაქციონები, პარკები, ლოტარეები. გექმნით პრობლემებს ასევე სადალაქვე ინდუსტრიაში, ჟურნალისტიკაში, რადიო, ტელევიზია, პრესა, სარეკლამო საგამომცემ ინდუსტრიაში, კომერციული თვისების ბიზნესში. ყველა ამ სფეროში ამავდროულად პლანეტა სატურნი გექმნით სხვადასხვა სახით და ფორმით ბარიერებს, პრობლემებს, წინაღობებს და ითხოვს შესაბამისი ორგანიზებულობის, დისციპლინის, შეუპოვრობის, მიზანსწრაფვის, მოთმინების, შრომის უნარიანობის, ზოგჯერ ორმაგინების ყოფის გამოვლენას, რათა ამ თვისებებით გადალახოთ ეს ბარიერები, მეტად წახვიდეთ წინ და გაემარჯვოთ. აი კომბინაცია იმ ზოდიაქოს ნიშნებისა, რომელიც რეალურად ქმნიან თქვენ ფსიქოტიპს. გასაგები ხდება, რომ ერთი ზოდიაქოს ნიშნით, თუნდაც თქვენი ვერძის ზოდიაქოს ნიშნით რეალურ ფსიქოპორტრეტს ადამიანის აღარ შექმნით. და ამ ფსიქოპორტრეტის შენებაში მოდივად მოაწილეობას იღებს მთელი კომბინაცია სხვადასხვა ზოდიაქოს ნიშნებისა. გამომდინარე პლანეტარული წყობიდან, რომელიც იქნება დაავადების მომენტისათვის ცის გაბადონზე. თქვენ ამასთან დაკავშირებით ახლა შეიძლება კითხვა დასვათ. და რატო გაქვთ თქვენ მაინც ეს პლანეტარული წყობა, ეს ზოდიაქოს ნიშნები, შესაბამისი ხასიათით, შესაძლებლობებით, პედიბლით, მაშინ როცა სხვა ადამიანს ეძლევა სულ სხვა რამე. Olivia ამაში რომ ზოგადად მაინც გავერკვეთ ამისთვის ზოგადად უნდა გადავხდოთ ასტროლოგიის კარნულ ნაწილს. და ნუ ეს კითხვები თქვენ არ დაგებადებათ, თვითონ თქვენ ხედავთ რომ შინაგანი ბუნებით თქვენ ესე იგი ხართ ვერძის და ასევე ლომის თვისებების მატარებელი გარკვევათ ავლენთ თავს როგორც ლომი, ემოციურ გონებრივ დონეზე ავლენთ თავს როგორც მთევზები, სასკოლო სფეროში აკნობით კუროსებრივ თვისებებს, საქმეო სფეროში სასწორისებრ თვისებებს, სადაც გეგრძალებათ შინაგანი მერყეობა ხან ერთი გინდათ ხან მეორე ან ზედაპირულად მოქმედებთ და დროულ არჩევანს ვერ აკეთებთ, ეს ხოლმე გეგრძალებათ მოქმედებისა და საქმიანობისა, თორე გახდება ეს წარუმატებლობის ფაქტორი და გამარჯვებისთვის გასაჭიროებათ კერჩხების თვისებების საუკეთესო თვისებების გამოვლენა შესაბამისი პროფესიები თუ თუმცა ამის კარგ ნაწილს უხსლის ხელს წინსვლაში პლანეტა სატურნი. აი სწორედ ესეთია კომბინაცია დავუშვათ პლანეტარული წყობიდან გამომდინარე იმ ზოდიაქოს ნიშნებისა, რომელიც რეალურად ქმნიან თქვენ ფსიქოტიპს.
და აქედან გამომდინარე, სწორედ თქვენ შეიძლება ეს კითხვა დასვათ, რატო გაქვთ თქვენ მაინც ეს პლანეტარული წყობა, ეს ზოდიაქოს ნიშნები, შესაბამისი ხასიათით, შესაძლებლობებით, ბედიღლით, მასში როცა სხვა ადამიანს ეძლევა სულ სხვა. აი სწორედ იმისთვის უმოკეთ გავერკვეთ ამაში, ამისთვის საჭირო რომ გადახედოთ თუნდაც ზოგადად ასტროლოგიის კარმულ ნაწილს. კარმა სიტყვა ზოინდურია, სანსკრიტულია, ნიშნავს იგი ბედიღბოლს. დავიწყოთ ცოტა შორიდან, რატო ეწინააღმდეგება დღესდღეობით ორთოდოქსული მათ შორის ჩვენი რელიგია ასტროლოგიას. მეხოთ იმის, რომ ჩვენ ხედავთ, რომ მათ შორის ოდიგანვე იყოს სრული ერთიანობა. მაგალითად ამისას ვთქვით ცხოველის სამხრეთი კედელი. აი ხედავთ იქ დაინახავთ 12 ზოდიაქოს ნიშნის გამოსახულებას. დავით აღმაშენებელი, ვახტანგ მეექვსე, გიორგი პირველი, ბრწყინვალე მეფეები არამც ვერ ყვეოდნენ დაუშვათ ასტროლოგიაში, არამედ საკუთარი ხელით ქმნიდნენ ასტროლოგიურ რუკებს და ასე ეყენებდნენ მათ საკუთარი მოღვაწეობისას. გელათის და ეყოთუს აკადემიებში ჯერ კიდევ მე-12 საუკუნეში ისწავლებოდა ასტრონომია, ასტროლოგიის გაერთიანებული კურსი. ვარსკვლავური წყვილობის სახელწოდებით სოფლად კარგად იციან ადამიანებმა დღესაც თუ როდის აიყვნა როდის დათესონ მოსავალი. იესოს მოსვლა თავი დროზე ამ ქვეყნად პირველებმა იციან წარმატებელს ასტროლოგმა მოგვებმა. სკო კასპარი, მელქიორი, ბალტაზარი, რომელიც პირველები მივიდნენ მასთან თაყვანის წესმოს. სამწუხაროდ ეს ერთიანობა თანდათან გაქარწყდა დაახლოებით მე-17 საუკუნის მეორე ნახევრიდან, როდესაც ჩვენს ორთოდოქსურ რელიგიაში ვატიკანის ზეგავლენის შედეგად შეიცვალა იდეოლოგია, რამაც დააპირისპირა იგი ასტროლოგიას. დრასგემდე გრძელდება, აქ შემოვალე ყველა წრუმანი საკითხი უკავშირდება ერთ მთავარ იდეოლოგიურ საკითხს. რა შემდგომარეობს იგი? ორთოდოქსული რელიგია ბრძანებს და გვასწავლის, რომ ადამიანი ერთ-ერთხელ იბადება. ჩვენ კი ამასთან დაკავშირებით ვსვავთ კონტრკითხვას, თუ კი ადამიანი ერთ-ერთხელ იბადება, საიდან მოდის მაშინ ასეთი განსხვავება დაავადებისთანავე? ერთი ადამიანი თავიდანვე იბადება შესაძლებელ ოჯახში, მეორე შემშლით კვდება. ერთი ჯამთელი იბადება, მეორე ავადმყოფი, ერთი ენერგიულია, მეორე პასიური, ერთი ლამაზი იბადება, მეორე უშნა. კითხვა ისმის, საიდან მოდის ასეთი განსხვავება? ადამიანი თუ ერთ-ერთხელ იბადება, როგორც ჩვენ გვამსტობენ, მაშინ სტარტი ამ დაავადება ღვთიური სამართლიანობის პრინციპიდან გამომდინარე ყველას უნდა ქონდეს თანაბარი. მაგრამ რეალურად ამას ვერ ხედავთ. ამ კითხვით თუ მიმართოთ თქვენ სულიერ მოდულებს, მათგან მიიღებთ პასუხს, რომ მიზეზს ამარა თანაბრობის. წარმოადგენს თქვენი წინაპართა მოქმედების ჟამი. ამ აზრს შორის ჩვენს ვიზიარებთ, თუმცა მხოლოდ ნაწილობრივ, რადგან მიგვაჩნია, რომ ყველა სულიერ არსებას პირობითად უკავია ორი ჯვარი. ორი კარმა, ორი ბედიღბალი, თქვათ ასე მარჯვენა და მარცხენა ხელში. ნუ წარმოიდგინეთ, რომ მარცხენა ხელში თქვენ გიკავიათ საგვარეულო ჯვარი, კარმა, ბედიღბალი, რომელიც თქვენგან შემდგომ გადანაცვლებს მინიმუმ 4, მაქსიმუმ 7 თაობაზე მის შემდეგაც. ანუ მისი ნამოქმედარი თქვენს დაგემძიმებთ სატარებელ ცხოვრების ჯვარს, ბედიღბალს და შეებთ თქვენ შემდეგ თაობებს. იგივე პრობლემების წინაშე დააყენებთ, ამიტომ საგვარეულო კარმა რასოკველი ამოქმედებს. იგი მეტად მნიშვნელოვანია, თუმცა ჩვენ აქვე ვამატებთ, რომ მისი ზეგავლენა საერთო ბედიღბალთა ზეგავლენის მხრივ არ აღემატება 40%-იან ზეგავლენას. იგი უდავოდ მნიშვნელოვანია. უნდა რა ძირითადი განსაზღველია ბედიღბლის, რა არის ძირითადი განსაზღველი 60% ზეგავლენის მასზე. ეს არის ადამიანის მარჯვენა ხელის კარმა, ეს არის თქვენი ინდივიდუალური სულის და ანუ პირადი მეს კარმა, რამდენად სულთან მდგრადი სული გიბოძად განგებამ დაავადებისთანავე. რამდენად ძლიერი მფარველი ანგელოზი დაუსვა მამას გვერდით, ეს არის 60% მთავარი მოქმედი პირის ზეგავლენის ბედიღბალზე. რის მაგალითად საკმაოდ ხშირად ხვდებით რეალურ ცხოვრებაში, ვისაც ხედავთ, რომ ოჯახში იზრდება თუნდაც ორი ბავშვი. ხედავთ, რომ ერთ ბავშვს მათგან გადასარევად ეწყობა ცხოვრება შემდგომ ყოველმხრივ. მეორე ხდება ნაცკარი ლოთი, ნარკომანი ოჯახს ვერ ქმნის, არაფერი არ გამოსდეს. კითხვა ისმის, საიდან მოდის ასეთი განსხვავება? ისინი ხოთი ოჯახის საგვარეულოს წარმომადგენლები არიან. საოჯახო საგვარეულო კარმა 40% ზეგავლენის ბედიღბალზე მას ნამდვილად საერთოა. მაგრამ ინდივიდუალური სულის პირადი მეს კარმა 60% ზეგავლენის ბედიღბალზე განსხვავებულია. ეს არის მთავარი მოქმედი პირი, ბავშვი თავიდანვე ჩადებულია სულთა სული, ძლიერი მფარველი ანგელოზი ყავს და 60%-იანი ზეგავლენით მას ძალუს გაანეტროლს 40% საგვარეულო კარმის. ერევა იგი მას შემდგომ ბედიღბალს ერთი ბავშვი საკმაოდ კარგად საიწყობს. მეორე ბავშვს თუ ინდივიდუალური სულის კარმა თავიდანვე ენერგეტიკულად დაბინძურებულია, პლუს ამას სუსტი მფარველი ანგელოზი და ამას თუ ემატება კიდევ პრობლემების საგვარეულო ხაზი წინაპართა მოქმედების შედეგად, მაშინ ეს ბავშვს გვესაჭიროება დრო და დრო ორმაგი ძალისხმევის, ნებისყოფის, მოთმინების, შეუპოვრობის და ასე შემდგომ თვისებების გამოვლენა, რათა ამ თვისებებით მან გადალახოს ის უამრავი ბარიერი და წინააღმდეგობაც ამის შედეგად ხდება მის ცხოვრების უგზას.
ამიტომ ასტროლოგიაში დღეს ისე როგორც აღმოსავლეთში და ძველ საქრისტიანოში მიღებულია რეინკარნაციის სისტემა. ანუ სულის არაერთხელ, არამედ მრავალჯერ დაბადება გარდაცვალების სისტემა. მის არც რომ ჩავსვეთ, ამისთვის არ ძველ აღმოსავლეთ კვლევას უნდა გადავხედოთ, რომ ის გვამსწრებს, რომ ღმერთმა პატარა ბავშვის სახით მოვლენა ქვეყნად სული, საღამოს კი ბრუნდება ბერიკაცი. ცხოვრებამ გამო, ღმერთი მას ხვდება და უნება. ამ ცხოვრებაში შენ კლავდი, იპარავდი, თულს ამბობდი, მოხვალ ხვალ შემდეგ ინკარნაცია ისე მოდის პატარა ბავშვის სახით, იგივე სული. საღამოს კვლავ ბრუნდება ბერიკაცი, კიდევ ერთმა ცხოვრებამ გამო, ღმერთი მას ხვდება და უნება. ამ ცხოვრებაში შენ უკვე რაღაც გისწავლია, უკვე აღარ კლავ, მაგრამ ჯერ ისე ვიპარავ. ჯერ ისე თულს ამბობ, მოხვალ ხვალ და ასე შემდგომ რეინკარნაცია გვამსწრებს, რომ ყოველ დაბადებაზე სული მოდის ახალი მნიშვნელოვანი ნიშანთვისებების გამოსავლენად საკუთარ ხასიათში, თუ არ ყოფით ნიშანთვისებების აღმოსავლელად, რაც ხელს უწყობს სულის განწმენდა განთავისუფლებას და მორღვებთან ნიშანთვისებებისაგან და მისახლებურად განვითარებას. ამ პროცესს სულიერი ევოლუციური განვითარების პროცესი ეწოდება. ამიტომ განგება ერთად კითხვას დაგისვათ ცხოვრების ბოლოს, რა გააკეთეთ თქვენი სულის შემდგომ ევოლუციური განვითარებისათვის და თქვენ უპასუხებთ, რომ გქონდათ ამდენი ფული, სახლი, ჩასასმელი მანქანა, თანამდებობა და ასე შემდგომ მიიღებთ კონტრიტყვას. თან რა მოიტანეთ, იმ დროს კვლევები გასლევათ კონტროლების სარგებლობაში, ხოლო ჩვენს მატერიალურ სამყაროში. თან ამას სამქვეყნიდან იმ ქვეყნად ვერ წაიღებთ, აქ ვის დარჩება ყოველივეს, კიდევ საკითხავია ყოველივე ამაში თავისი მოსწნობელი მუხტიდებს. დიდმა ფულმა შეიძლება საერთოდ დაგავიწყოთ სულის არსებობა, როგორ გამოიყენეთ ყოველივე ეს. შეუწყო ამ ახალი საერთო ჯამში თქვენი სულის შემდგომ ევოლუციურ განვითარებას. თუ პირიქით დათრგუნა იგი, ეს თქვენი პრეროგატივა, აქ არ ჩვენში თავისუფალი ხართ. ყოველ შემთხვევაში ერთადერთ სასაც ამ ქვეყნიდან იმ ქვეყნად ნამდვილად გადაიტანთ, იქნება თქვენი სულის შემდგომ ევოლუციური განვითარება, არის მიხედვით შეფასდებით კიდეც საბოლოოდ კოსმიური სამყაროს მიერ. დღეს ეს უმთავრესი პრობლემა ორთოდოქსურ რელიგიასა და ასტროლოგიას შორის რეინკარნაციის სისტემა. ღმერთი ჩვენს მატერიალურ სამყაროს მართავს თავისი ორი უსაყვარლესი შვილის მიერ, თქვათ ასე პირობითად. პირველი ენერგია პლუსი, მფარველი ანგელოზი, აქტიური, აღშენებლური, პოზიტიური ძალა. მეორე ენერგია მინუსი, შავი ძალა, დამანგრეველ პასიური მასტუნებელი. პლუსის და მინუსის ძალები და ენერგიები ტოლია, ურთიერთგარდამავალია და ერთდროულად ერთი ეწინააღმდეგება მეორეს. ანუ ბრძოლა ჩემზე სისტემაში მიმდინარეობს პლუსსა და მინუს ძალებსა და ენერგიებს შორის და არა მინუსსა და ღმერთს შორის, როგორც ჩამშია თუ გასწავლე. ღმერთს ვერ გაებრძოლება, უფრო მეტიც ორივე მის მოციქულია. მაშინ შეიძლება კითხვა დაასვათ, ორივე მის მოციქულია, რატომ გვეგზავნა მან მინუსს? გამოეგზავნა პლუსი და ბედნიერად გვეცხოვრა, მაშინ მეკითხავთ, საიდან აღიქვა პლუსის ბედნიერებას სიხარულს, თუ არ იცით კივილი და უბედურება მინუსისა, რადგან აღქმა ერთისა მეორეს გარეშე საკმაოდ მალე გაქარწყდება. ჩვენაირად მიადექით ჩვენი მზის სისტემის ძირითად კანონს, ორი ძალის, პლუსის და მინუსის თანაბრობის, წონასწორობის ბალანსის კანონს. თუ ამ კანონს ღრმად ჩაწვდებით, მაშინ მიხვდებით, რომ ღვთიური სიბრძნის გზა გადის ამ ორ ძალას, ამ ორ ენერგიას შორის, მას ეწოდება ზომიერების, წონასწორობის ცენტრის წერტილი. გახდებით ყველგან და ყველაფერში მაქსიმალურად ზომიერი. სულ-ერთი ეს თქვენს ჭამას მოსახება თუ ემოციურ გამოხატვას, სიამოვნებისადმი ან შრომისადმი მიდრეკილების მნიშვნელობა არ აქვს. ზომიერებას იცავთ, მაშინ ამ ორივე ენერგიას გააწონასწორებს შინაგანად, გამთლიამდებით და ამიტატკებით ღვთიური სიბრძნის კნაგმოველ გზაზე. ზომიერებას ვერ იცავთ, არ იცავთ, ან შეიძლება ამისად ამისთვის სათანადოდ არ იწოხებთ თავს, მაშინ მოდიმათ იქნებით გადავარნილი ხან პლუს, ხან მინუს უკიდურესობებში, რითიც არ ღვევთ კოსმიურ ბალანსს და რის შედეგად იჭრებით კიდეც სხვადასხვა ცხოვრების სახით და ფორმით. ეს პრინციპი თავის დროზე გადასარევად აღნიშნეს ჩვენმა წინაპრებმა ყველასთვის ნაცნობი ფრაზით. მათ ბრძანეს რაღაც ძალიან მიხარია და ალბათ რაიმე მეწყინება. აი თქვენ ხართ ზომიერების სარტულში, ამ დროს ძალიან გაგეხარდათ. ნიშნავს იმას, რომ ამით გადაინაცვლეთ პლუს მდგომარეობაში დიდი სიხარულისა ძალუკიდურესობაში. ამ დროს ძლიერდება მინუსი, რომელიც მოგიტანთ უსიამოვნებას და თანგზით მან დაგაბრუნოთ ზომიერებაში და ამით აღადგინოს კოსმიური ბალანსი. მაგალითი ამისა პატარა ბავშვი, როცა აწონდრუქდება იგი დიდი სიხარულისაგან, დააკვირდით რითამთავრებს შემდგომ ესე დროს ძრემლებით ამ თვითონ მიარტყავს რაიმეს ანგალახან, მერნელნელად ამშვიდდება და ზომიერების სარტულში დაბრუნდება იგი. მთავარი სიტყვა სამყაროში კანონ ზომიერებაა. ადამიანმა იპოვა საწინააღმდეგო სიტყვა, შემთხვევითობა, წაიქცევა თავს მართავს, რას ამბობს იგი შემთხვევით ფეხი დამიცდა. შემთხვევით რატო არ მხვდით ჩვენთან თუნდაც 2 წლის წინ, იმიტომ რომ არ იყო კანონ ზომიერი. განგება თვლის, რომ თქვენ ახლა ხართ მზად ამ ინფორმაციის მისაღება და არ 2 წლის წინ. რას დიდი პასუხისმგებლობაა და არა გართობა. თქვენ გაძლევათ საშუალება ინფორმაციის მეშვეობით საკუთარ თავში ჩახედვისა.
იმ ნეგატიური ვარყოფით ნიშან-თვისებების დანახვისა, რომელიც ხელს უშლიან თქვენი სულის შემდგომ ევოლუციურ განვითარებას, რათა ამის შემდეგ ჩართოთ ცნობიერება, დაუმატოთ ნებისყოფა, თვითკონტროლი და უწესოთ თქვენი ხასიათის ვარყოფით თვისებებს და ამით დაიწყოთ სულის ევოლუციური განვითარების ახალი ცხოვრების ეტაპი. მაგრამ თუ ამ ინფორმაციის მიღების გაცნობიერების შემდეგ გასკვენებს არ ცვლით საკუთარ თავში და ხასიათში წლების განმავლობაში და ამ ხრივ სათანადოდ არ იწუხებთ თავს, მაშინ ამით უკვე ცნობიერად ეუბნებით კოსმოს უარს საკუთარი სულის განვითარებაზე, რაც მხოლოდ გაგიორმაგებთ ამის შედეგად სხვადასხვა სახით და ფორმით პრობლემებს. რეინკარნაცია, რომელიც ჩვენ უკვე აღვნიშნეთ, რეინკარნაციაში თითოეული ჩვენთაგანი, მათ შორის თქვენს ვიმყოფებით ყოველ დღე. ეს ხდება მინიატურულ დონეზე. გძინათ ეს პროცესი მსგავსია სიკვდილის. გაიღვიძეთ მსგავსია სიცოცხლისა. დღეს რომ გაიღვიძეთ, არ ახართ ისეთი, როგორც იყავით თუნდაც 5 წლის წინამ დღეს. ყოველი დღეს არის თქვენი ჩადებული ახალი ცნობიერება, განვითარების ეტაპი, ცხოვრების სულის სიბრძნე, გამოცდილება, მაგრამ დავუშვათ. ერთი კვირის ან ერთი თვის წინ აიღეთ ვიღაცისგან ვალი. ვალი მოკლებოდ გაწუხებთ, გამზიმებთ, დროზე გინდათ იგი გაისტუმროთ და გაანთავისუფლოთ მისგან თქვენი სული. კარგი ალტოულობა ესეთ მატერიული ვალების გასტუმრებისადმი, მაგრამ მას მაგათ უფრო მნიშვნელოვანია სულიერი ვალების გასტუმრება, რომელსაც თქვენ ამავდროულად იკრებთ ყოველ დღე, არასწორი, უკონტროლო, ნეგატიური სიტყვით, მოქმედებით, აზრით, ემოციით, რომელსაც აგზავნით სამყაროში, რომლის ნაწილი შემდგომ სხვადასხვა წლებში ბუმერანგით გიბრუნდებათ უკან, ეს ნეგატიური ენერგია შედის თქვენ სულში, სხეულში, ჭედავს მათ, აბინძურებს, აქვე ნათელი კოსმური ენერგიისთვის ამ შედეგად ადგილი არჩება. ადამიანს ეწყება, ამიტომ ამ შედეგად სხვადასხვა სახით და ფორმით პრობლემები და უსიამოვნებები. ამ შემთხვევაში მთავარი მოქმედი პირი გამწვანდეს საშუალება თქვენი სულის ახალ თქვენს და ეს თქვენი მუდმივი სამუშაო ამ ცნობიერებაზე დაგნობით, ნებისყოფის ჩათვლით და თვითკონტროლით ხასიათის უარყოფით თვისებებს. კიდევ ერთ კარგ გამწვან საშუალებას სულისა წარმოადგენს ლოცვა, მარხვა, მონანიება. და თქვენ ერთ მეთოდს შეანაცვლოთ მეორე საკერებელესი ორივე ერთობლივად გამოიყენებთ. მაშინ მიიღებთ უნივერსალურ მეთოდს სულის გამწვან საშუალებას გარე ნეგატიური ენერგიებისაგან, რაც მეტადაც კეთილ შეძენს თქვენ საერთო ბედიბულს. მაგრამ ადამიანს თუ არც ერთი არც მეორე გზით არ უნდა სულის განწმენდაზე სათანადოდ ზრუნვა და ამ ხრივ თავის შეწუხება, მაშინ სულის განწმენდის სხვა პროცესი ჩაერთვება, მის ცხოვრებაში ომის დაკავშირებული იქნება ტკივილთან. სულის და ფიზიკური სხეულის ტკივილთან სხვადასხვა ცხოვრების სულის სახით და ფორმით. მაგალითისთვის ავიღოთ გავცებული ფორმა ტკივილისა, როგორც არის ავადმყოფობა. ადამიანი ავათარი, გრიპია, ყველაფერი ტკივა. აბა ვკითხოთ ამ დროს კვალიფიციური ექიმს. ზოგადად ეს რა პროცესია, ექიმი გეტყვით, რომ ზოგადად ეს არის პაციენტის არასწორი კვების სუნთქვის ცხოვრების რეჟიმის შედეგად, მის ორგანიზმში დაგროვილი ტოქსინების, შლაკების, მავნე ნივთიერებების ორგანიზმიდან გამოყოფის პროცესი. თურმე კარგი ყოფილი ადამიანი ავადმყოფობს და ამ დროს ანთავისუფლებს საკუთარ სულს და სხეულს მავნე ნივთიერებებისაგან, რომელიც მან დააგროვა არასწორი ცხოვრების შედეგად, მაგრამ ანთავისუფლებს რით. ტკივილით, რომელსაც განიცდის მისი სული და სხეული ავადმყოფობისას, ჩვენ ვართ მიკროკოსმი დიდი მაკროკოსმისა. გადაიტანოთ ეს პრინციპი ცხოვრებაში იგივეს მიიღებთ. ბრძენმა ადამიანებმა აღმოსავლეთში, ბერებმა ჩვენთან ეს კანონი კარგად იციან. თუ მათ რაიმე უსიოვნება შემთხვევით, ისინი ანთებენ სანთლს და ღმერთს მიმართ თავის სიტყვით, ღმერთ თუ მადლობთ, რომ ამ ტკივილით კიდევ ერთი რომელიღაც ჩემი ცოდვა მომაშორე. დააგრძელებენ ცხოვრებას თვითკონტროლით, საკუთარი სიტყვების, მოქმედებების, აზრების, ემოციების მიმართ. ჩვენთან რა ხდება ესე დროს ნაწილი საზოგადოებისა ერთ უკიდურესობაში ინაცვლებს, დასწარკვეთთა დეპრესია, მელანქოლია, ამ დროს კარგავანის ზომიერების წერტილს და ახალშესწავლებს უშვებენ ამით. მეორე ნაწილი საზოგადოებისა მეორე უკიდურესობაში გადადის ბოღმა, წყენა, სამაგიერო, აგრესია, მოუთმენლობა, სიჯულდე. რით ეს კარგავანისებს ზომიერების წერტილს დავითმეტად უარესებენ ბედიბულს. ეხლა ვინ ქმნის ბედიბულს? რეალურად ღმერთი ერთ-ერთხელ ჩაერია თქვენ ცხოვრებაში, სულ თავიდან როცა მან ჩადო თავისი ნაწილი თქვენ სულში და გაყენათ არჩევანის წინაშე. შეგითხრათ პლუსი, აი მინუსი აერჩიეთ, მოგცეთ სრული თავისუფლება არჩევანისა მათ შორის და არჩევანს უკვე თქვენ ცხოვრებებში ახორციელებენ ფარველანგელოსთა და მთავარანგელოსთა სისტემები და ენერგიები. და ეს ყურა თქვენმა სულმა თავიდანვე პლუსსა და მინუს შორის არჩევანის გაკეთება, ამით იგი აღმოჩნდა ბედის წერი ზოდიაქოს ბორბალში. ანუ გადაიშალა თქვენი ბედის წერის წიგნი და არქვეთ მას დიდი კოსმიური კომპიუტერი, რომლის უზარმაზარ ინფორმაციულ მეხსიერებაში თავიდანვე დაიწყო ჩაწერა. ყველა თქვენმა პლუს და მინუს მოქმედებამ, სიტყვამ, აზრმა, ემოციამ, რეაქციამ და ამავდროულად 24 ანგელოზის სისტემა გარდაცვალების მომენტში 40 დღის სრულობისას თვალწინ გაგიტარებთ ყველა პლუს მინუს ნამოქმედარ სრული ანალიზით და გადაიტანს ყოველივე ამას შემდეგ თქვენ ცხოვრებაში. ეს გვიქმნის ბედიბულს თქვენ თვითონ. რით ყოველდღიური პლუს მინუს არჩევანთა ჯამით, რომელსაც თქვენ აგზავნით სამყაროში,
რომლის ნაწილის შემდგომ სხვადასხვა წლებში ბუმერანგით გიბრუნდება უკან. ხოლო ჯამი ნამოქმედარისა შეჯამდება რა ცხოვრების ბოლოს გადასვლებს იგი შემდეგ თქვენ ცხოვრებაში და გამოვლინდება. სულის შემდგომი თქვენი განსხვავებების ან დაავადების მომენტში ცისკაბადონზე პლანეტების შესაბამისი განლაგებით ზოდიაქოს ნიშნების და მიხედვით რისი მეშვეობით ჩამოყალიბდება კიდეც შემდგომი თქვენი ფსიქოტიპი, ხასიათის შტრიხები, შესაძლებლობები და პედიბლის ტენდენციები. ამიტომ ის რასაც ჩვენ ხედავთ აქ გამოსახულს თქვენს პირად ჰოროსკოპში აქ არის სწორედ გამოსახული წინა თქვენი ცხოვრებების პლუს მინუს არჩევანთა ჯამი გრაფიკული გამოსახულით. თქვენ ხელში ახლა ყოველივე ამას გაამჯობესებთ თუ გაუარესებთ, რადგან პლუსსა და მინუს შორის არჩევანში თქვენი სული ახლაც აბსოლუტურად თავისუფალია. დაიბადეთ ნიშნავს იმას, რომ ამით აღმოჩნდა გაწოდებული კოსმიური კარმული კარებების, ანუ კოსმიური გამოცდების წინაშე რომელსაც პირველად აბარებთ სამყაროს 16-18 წლის შუალედში. მეორე 26-დან 28 წლამდე შუალედში, შემდეგ 26-დან 38 წლამდე, 46-დან 58 წლამდე შუალედებში და შემდგომ 10 წელიწადში ერთხელ აბარებთ კოსმოს გამოცდებს. ამის გარდა მნიშვნელოვანია საშუალედო საგამოცდო წლები, ეს არის 21 წლის ასაკი, 29-30 წლის მონაკვეთი, 41-42 წლის მონაკვეთი, 45 წელი, 51, 52 წლის მონაკვეთი, 54 წელი, 63 თუ ამ წლებში ყველაფერი კარგად წარიმართა. მაჩვენებელი იმისა, რომ თქვენ მეტნაკლებად მიდიხართ სწორი სულიერი ევოლუციური განვითარების კარმული გზით. თუ ამ წლებში დაგეწყოთ სხვადასხვა სახით და ფორმით პრობლემები, უსიამოვნებები, ეს უკვე სიგნალია სამყაროდან, მაჩვენებელი იმისა, რომ არ მიდიხართ სწორი ევოლუციური გზით, რის გამოც დროზე უნდა შეცვალოთ თქვენი მსოფლმხედველობა, ცხოვრების სულაგეზი, პირველში ხასიათის უარყოფითი შტრიხები, მაგრამ ადამიანს თუ არ უნდა მიყურადღება კოსმიური სიგნალები სადმე წლების განმავლობაში. და რაიმე შეცვლა საკუთარ თავში, მაშინ კოსმიური დარტყმები თანდათან გამძაფრდებიან და ჩვენერ დღეს მათ შეიძლება ფატალური ერთსახეც მიეცეს. ესეც სული ნაადრევად წაიყვანონ ამ ქვეყნიდან. გავხსოვოთ ამასთან დაკავშირებული მაგალითებიც. 26 წელი ჩვენთა ჟურნალისტი გიორგი სანაია, მწერალი გურამ ჩეულიშვილი, პოეტი ლადო ასათიანი, 27 წელი მიხეილ ლერმონტოვი, სერგეი ესენინი, ლორდ ბაირონი, ნიკოლოზ ბარათაშვილი, ჯიმი ჰენდრიქსი და ჯიმ მორისონი მუსკოსები, 36 წელი მომღერალი ლელა სექარულიძე, პრინცესა დაიანა, ჟაო ფილიპი და მერლინ მონრო, მსახიობები ლოტრაკი და მოდელი ანი მხატვრები, 27 წელი პუშკინი, მაიაკოვსკი, ვან გოგი, მოცარტი, რაფაელი, 41-42 წლის მონაკვეთი, პრემიერ-მინისტრი ზურაბ ჟვანია. ეროვნული გმირი ქაქვთე ჩოლუკაშვილი, კომპოზიტორი მოდესტ მუსორსკი, ოპერის გენი ენრიკო კარუზო, როკ-როლის მეფე ელვის პრესლი და შემდგომ. რაც მაჩვენებელია იმისა, რომ განგებას არ აღელვებს. რანიჭის პატრონი ხართ, რა თანამდებობა გიკავიათ, რა გარეგნობა გაქვთ, ესეც მან მოგცეთ. მას აინტერესებს სხვა რამ, მიხვდით თუ არ არის თვისახარწუთი სოფლის სტუმარი. რა კოსმური კარმული მისიით, დროებით, მივლინებით ხართ ამჯერად გამოგზავნეთ დედამიწაზე. ასრულებთ თუ არა მისიას, ავლენთ თუ არა უცნობ ახალნიშან თვისებებს, თრგუნავთ თუ არა ხასიათის უარყოფით შტრიხებს, ანუ ამ სამუშაოს შესრულებით უწყობთ თუ არა ხელს თქვენი სულის შემდგომ ევოლუციურ განვითარებას. ეს არის უმთავრესი, რაც მას აინტერესებს თქვენგან. და ამის შემდგომ არავინ არ გიშლით ხელს ჩვენი მატერიალური სამყაროდან მატერიალური სეუნების მიღებაში, ამის შემდგომ. ეხლა უკვე დავა კონკრეტოთ რა კოსმურ კარმული მისიით, დროებით, მივლინებით ხართ ამჯერად გამოგზავნეთ დედამიწაზე. ამაზე მეტყველებს ორი კოსმური კარმული კვანძი. აღმოვალი კარმული კვანძი გვიჩვენებისთვის მოხდით თქვენ ამჯერად თქვენი ახლანდელი სულიერ ევოლუციური განვითარების გზა და მისია. მის საწინააღმდეგოდ აღმოვალი კარმული კვანძი გვიჩვენებს წინა თქვენი ცხოვრების პერიპეტიებს, საიდან ჩვენ უპირისპირდით გვაინტერესებს ეს უარყოფითი ხასიათის შტრიხები და თვისებები, რომელიც თქვენ ჯერ კიდევ წინა ცხოვრებაში შეიძინათ ხასიათში. ამჯერად ყოველივე ეს გადმოიტანეთ ამ ცხოვრებაში ინერციულად, ეხლა ამ თვისებების გამოვლენის შემთხვევაში ბრუნდებით წარსულში, ტკეფნით მას და ამით არ უწყობთ ხელს თქვენი სულის შემდგომ ევოლუციურ განვითარებას, რის გამოც ისჯებით კიდევ სხვა ცხოვრების სულის სახით და ფორმით. ამიტომ წარსულის დაგმოვალი კვანძის უარყოფითი ნიშან-თვისებებით დავიწყოთ, რომელსაც ჩვენ ხედავთ თქვენს პირად ჰოროსკოპში. მერვე გრადუსში მორიელის ზოდიაქოს ნიშნებს. ეს კი ნიშნავს იმას, რომ წინა ცხოვრებაში თქვენთვის უმთავრესი იყო ძალაუფლება, ფული, თქვენ ეკავით პიროვნება უკიდურესად ჯიოთ, არავის მოსმენა არ სურდათ. აკეთებდით მხოლოდ იმას, რაც თქვენ მიგაჩნდათ საჭიოდ, რის გამოც შესტომებს უშევდით. წინა ცხოვრებაში ლანძღავდით და ანგრევდით ჭეშმარიტ ავტორიტეტებს. პოლიტიკურ ასპარეზზეც კი ატყუებდით ხალხს საეჭვო ქარიზმებითა და მოძღვრებით იდეოლოგიური და რელიგიური ტყუილებით, რისი გამეორების უფლება ამჯერად აღარ გაქვთ. თვითდამკვიდრებას ცდილობდით სხვათა ხარჯზე, ავლენდით ეგოიზმს, აგრესიას, დიქტატორულ ტენდენციებს.
სხვა სამხედროების საგუთარნებას სურვილს სასაფასკო რეაქციები და კონფლიქტები სრულდებოდა. იგავით მეტად სულ სწრაფი და მოუთმენელი რის გამოც შესტომებს უშევდით. ფულის მხრად თუ მხარჯველი გადმოცემული რის გამოც გასავალი მეტი კონდეთ შემოსავალზე, რაც დამატებით პრობლემას ქმნიდა თქვენს ცხოვრებაში. და ყველა ეს ნეგატიური თვისება ახლა მაქსიმალურად ვით კონტროლის ქვეშ უნდა მოაქციოთ. ძალიან ცხოვრებაში პირდაპირ შულს შემეახლივით ადამიანს, რასაც ფიქრობდით სარკასტულ გესლიანი გამოთქმებით, რაც საფასკო რეაქციებით სრულდებოდა. საკმაოდ რთული და დაძაბული კონფლიქტური სიტუაცია ჰქონდათ. ოჯახის წევრებთან, ახლობლებთან, ნაცისებთან მიმართებაში, სასწავლო პარტნიორებთან და შვილებთან მიმართებაში, რაც ახლა რადიკალურად უნდა შეიცვალოს და მაქსიმალურად გამოსწორდეს. ეს თქვენი კარმული ვალებია, გამოსასწორებელი. უტოვებთ რა ყოველივე ამას წარსულს და აღარ მეორებთ რა ამჯერად. თქვენი ახლანდელი ევოლუციური განვითარების გზა ამჯერად უკავშირდება დაახლოებას აღმავალ კარმულ კვანტს, რომელიც მოექცა მერვე გრადუსში კუროს ზოდიაქოს ნიშნისა და დაახლოებას თეთრ მთვარესთან, თქვენს ფარველ ანგელოსთან, სელენასთან, რომელსაც ჩვენ ხედავთ 29 გრადუსში თევზების ზოდიაქოს ნიშნისა. თქვენ ნიშნავს იმას, რომ პლანეტები ტერის ანუ კირჩხიბის კარგთვისებებთან პროფესიებთან ერთად, რომელიც ჩვენ უკვე აღვნიშნეთ, თქვენი ახლანდელი სულიერ ევოლუციური განვითარების გზა, კოსმიური მისია, ფარველ ანგელოზის გამძლებელი ფაქტორი და წარმატების ფაქტორი ასევე უკავშირდება კუროს და ასევე თევზების გაერთიანებული კარგი თვისებების გამოვლენასთან თქვენში. ამ რაც მეტად კუროსავით იქნებით ორგანიზებული, დისციპლინირებული, შეუპოვარი, მიზანსწრაფული, მომთმენი, შრომისუნარიანი, ნებისყოფიანი, ფულის გაერთიანი მხარჯველი გადმოცემელი ეს თქვენი გამარჯვების ფაქტორია. რაც უფრო მეტად კუროსავით მოქმედებთ ყველგან და ყოველ პერში პრინციპით შეჭერ გაზომ ერთხელ გაჭერებთ ხარფრთხილი და წინდახედული და ამასთან ერთად ერთგული და თქვენს ირგვლივ იკრებთ ერთგულ ადამიანებს ეს თქვენი გამარჯვების ფაქტორია. რაც უფრო მეტად ასტაბილურებს ცხოვრებას, სტაბილური ოჯახი, სამსახური, მეგობრული ჯამრთელობა და შემდგომ რაც მეტია სტაბილურობა, მით მეტია სორევოლუციური გზა და გამარჯვება. რაც უფრო მეტად ხართ ფრიად მიზანსწრაფული, საკუთარი მიზანი არსებს კორუფციულ სიტუაციაში არ გავიწყდებოდ. მარტო ხელა მებრძოლი, მაქვს ხელი, ფეხი, თავი, მე თვითონაც უნდა შეგარდეს თქვენი დამოკიდებელი მოქმედების წარმატებული პრეზუმპცია. საქმისადმი გაქვთ სერიოზული მედგომა და პასუხისმგებლობის მაღალი გრძნობა და უნარი გაგაჩნიათ. ეს ყოველი ახალ სკოპს სორევოლუციურ გზას და თქვენს კორუფციულ წარმატებებს. ამასთან ერთად, რაც მეტად თევზებივით ეკნობით მის ინტუიციას, მის დიპლომატიურობას, მის უნარს ენაზე კბილის დაჭერისას, საიდუმლოს დაცვისა და ესე მოქმედებისა, რაც მეტად ეკნობით ზომიერ კონტროლირებად თანაგრძნობას და ქველმოქმედებას. ეს თქვენი წარმატების ფაქტორებია. ახლა მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ჰარმონიული ყველაფერი შეძინოთ ურთიერთობებს სასწავლო პარტნიორებთან, შვილებთან, ურთიერთობებს ნაცნობებთან, ახლობლებთან მიმართებაში, ზოგიერთი ახლობლის გამოკლებით თუნდაც, იმიტომ რომ ზოგიერთი ახლობელი ნამდვილად იქნება კარგი, ზოგიერთი ცუდი, ამიტომ იგზავნით ვისთან განსაკუთრებული დისკომფორტი, იმის გარდა დანარჩენებთან ურთიერთობა უნდა გქონდეთ მაქსიმალურად კარგი. რათა დადგეთ სორევოლუციურ გზაზე წინსვლისა და წარმატებებისა. და ახლა მოდით ვნახოთ რა უშლის ხელს ამ ევოლუციურ გზებს თქვენი წინსვლისა და წარმატებისა. მათ უშლის ხელს შავი მთვარე, ლილიტი, ეს თქვენი მასწავლებელი ძალა, რომელსაც ჩვენ ხედავთ მე-12 გრადუსში ვერძე ზოდიაქოს ნიშნისა. შავ მთვარეს უნდა რომ თქვენ რაც შეიძლება ხშირად იმყოფებოდეთ აგრესიულ, ანტიპრესიულ სიტუაციებსა და მდგომარეობებში. მაშინ თქვენგან იფრქვევა სამყაროში აგრესიის, ანტიპრესიის ენერგია, რომ ეს თქვენგან მისდეს შავ მთვარეს. თქვენ მას ამით ყვებობთ, აძლიერებთ ის გაზლიერებული იზრუნებს იმას, რომ თქვენ ხშირად აღმოჩნდეთ ახალ აგრესიულ, ანტიპრესიულ სიტუაციებსა და მდგომარეობებში და ამის სწორედ მის სამსახურში მოექცეთ. თვითონ ამას რომ თქვენ მის სამსახურში მოექცეთ, მას ახლა ძალიან აწყობს თქვენი მხრიდან ყველა მოროვით ხასიათის, შტრიხების და თვისებების უკონტროლო დატოვება, გამოვლენა, რაც შემდგეს ქონდა საუბარი. დაწყებული ეგოიზმიდან დამთავრებული ზღვარგდასული ფანტაზიებით, რაც უნდა თქვენს ვარყოფით თვისებებს უკონტროლო დატოვებთ და გამოავლენთ. ამით ადვილად მოექცევით აგრესიულ, ანტიპრესიულ სიტუაციებსა და მდგომარეობებში და ამით სწორედ მის სამსახურში ექცევით. და ყველა თქვენ ვარყოფით თვისება ეცეთ მაქსიმალურად კონტროლის ქვეშ მოაქციოთ, როგორც ხელი შემშლილი კორუფციული ფაქტორები. შემთხვევით, რომ თქვენ ვერიტანთ ადამიანებს, რომელსაც აქვს თქვენგან განსხვავებული რწმენა, წამსი, ზოგჯერ ჯიდეთ კიდეც მათრის უფლება ამჯერად არ აგაქვთ. შემთხვევით, ეცდება რომ მოგეყვანოთ ასევე ზოგიერთ ისეთი ხელმძღვანელი, რომელიც როგორც კი იგრძნობს თქვენი კარიერული წინსვლის პერსპექტივას, კი შეუდგება მას. ამიტომ აქ ორი ტიპის ხელმძღვანელი მოდის თქვენს ცხოვრებაში. ერთი იქნება ესეთი, თქვენთვის ცუდი, მეორე იქნება საკმაოდ კარგი, რომელიც მაქსიმალურად აგეხმარებათ კარიერული განვითარების კუთხით. ამიტომ
თუ მოხდით ისეთ ხელმძღვანელთან, რომელიც თქვენთვის ცუდია და თქუნავს თქვენს კარიერულ განვითარებას, ეცადეთ მასთან მაქსიმალურად გამოიყენოთ დიპლომატია, თავდაჭერა, მოთმინება, წინდახედულობა, მაგრამ ყოველივე ამის შემდეგაც თუ საშველი არ იქნა მას თორთიათობაში, მაშინ უბრალოდ ესეთ ხელმძღვანელს უნდა მოშორდეთ და იპოვოთ ის, რომელიც თქვენთვის უფრო მეტად სასიკეთოა და უფრო მეტად გაგიმართავთ ხელს წინსვლის კუთხით. იმიტომ რა ორი ტიპის ხელმძღვანელი მოდის თქვენთან. დაუშვათ ასევე მთავარი თქვენი პრობლემა, ხარას უკავშირდება იმას, რომ შავი მთვარე იმყოფება მზის გვერდით. გვერდი იმყოფებიან ისინი ვერძის ზოდიაქოში, რაც რასკვლელია დაუშვებელია, იმიტომ რომ მზე ეს თქვენი სულია. ნიშნავს იმას, რომ შავი მთვარე აბსოლუტურად ჰარმონიულად უპრობლემოდ შედის თქვენ სულში. აბინძურებს მას, აბინძურებს მის ენერგომერიდიანებს არხებს თავისი ნეგატიური ენერგიით, რის გამოც ნათელი კოსმური ენერგიისთვის ადგილი თქვენ სულში აღარჩება. ანუ გესწრებათ სხვადასხვა სახის კორპუსული პრობლემები, უსიამოვნებები, კონფლიქტები და ასე შემდგომ. უიღბლობები, მოდით ვთქვათ ასე. აქ ამ შემთხვევაში უკვე გესაჭიროებათ რა განთავისუფლება თქვენი სულისა, სხეულისა, ნეგატიური ენერგიებისგან, თქვენი მერიდიანებისა და განთავისუფლება უნდა მოხდეს აქ ძირითადად რამდენიმე გზით. პირველი ეს არის შიდა მუდმივი კონტროლი თუ ვარყოფით ხასიათით თვისებებზე, რაც თქვენი მუდმივი სამუშაო პროგრამაა. იმიტომ რომ თქვენ აგზავნით რა კოსმოსში ვარყოფით ენერგიებს, შემდგომ ეს ენერგიები გებრუნდებიან უკან, შედიან თქვენ სულში, სხეულში, აბინძურებენ, მათ ჭედავენ და გექმნიან დამატებით პრობლემებს. ამიტომ პირველი აქ თავარი განსხვავების საშუალება ხართ თქვენ, ეს არის თქვენი მუდმივი სამუშაო ცნობიერებაზე დაკნობით ნებისყოფის ჩართვით და კონტროლით ვარყოფით თვისებებზე, რაც სწრაფად და მალე და ღრმად ამას გააკეთებთ, მით უკეთესი თქვენთვის, მით რომ მალე გაანთავისუფლებთ თქვენ სულს და მერიდიანებს აბინძურ ენერგიებისგან. მეორე აქ აუცილებლად დაგჭირდებათ ასევე გარე გამოლოცვა ქრისტიანული კვეთებული საეკლესიო გამოლოცვის გზით. და კარგი იქნება ასევე იმპეროვნებასთან ურთიერთობა, რომლის რეკომენდაციას მოგცემთ, რომელიც ასვესდება თავისუფლად ენერგიები და ქრისტიანულობის ძალით განთავისუფლებას თქვენი სულისა და სხეულისა გარე ნეგატიური ენერგიებისგან. კარგი იქნება ასევე ფენშუის სპეციალისტთან თქვათ დაკავშირება, რადგან უნდა გავარკვიოთ, რომ ხომ არ გძინავთ თქვენ საერთოდ უარყოფით ენერგოველში ღამე. მაშინ აქედანაც შეიძლება მოვიდეს და ენერგოდაბინძურება. ამიტომ შიდა კონტროლი ვარყოფით თვისებებზე პლუს გარე გამოლოცვა და ასევე ფენშუის სპეციალისტის რეკომენდაცია ხელს შეუწყობს სულის, სხეულის, ენერგომერიდიანების გაწმენდ და განთავისუფლებას ამ შავი მთვარის ენერგიებისაგან, რაც რადიკალურად შეცვლის თქვენს შესაძლებლობებს, გაუმჯობესებს იღბალს, მოგცემთ უფრო მეტად წარმატების მიღწევის შესაძლებლობას, ამიტომ ეს პროცესები აუცილებლად შესაძლებელია. ეს ის დამტკუნველი ფაქტორებია, რომელიც ხელს უშლიან თქვენს წინსვლას და განვითარებას ნებისმიერ სფეროში. და მე ვაქცევთ ყურადღება ასევე იმას, რომ შავი მთვარე რადგან იმყოფება მზის გვერდით, ამის შედეგად დროდადრო ვერ არჩევთ შავს თეთრისაგან. გიმნათ კარგი გამოდის ცუდად და ვერ ეგებთ რატომ. რომ არ მოხდეს, ამიტომ აქ მუდმივად თან უნდა ატაროთ მაკონტროლებელი ფრაზა. რამდენად რეალურია ის, რასაც მე დაუშვათ ვიტყვი გავაკეთებ, ან დაუშვათ მე რომ ამას ვიტყვი გავაკეთებ ამ სურვილს ავისრულებ. ხო არ მოუტანს ეს ვინმეს, მათ შორის ჩემს თავსაც შემდგომ კრებას უსიამოვნებას კონფლიქტსა და შავი თეთრისგან განმაცალკევთავით. შავი მთვარის პერიოდებში ჭირდება განსაკუთრებული ყურადღება, ეს ის პერიოდებია, როდესაც იგი განსაკუთრებული ძალით ახდენს თქვენზე ნეგატიურ ზეგავლენას, ამიტომ ეს რთული პერიოდები ვეცოთ მეტად ფრთხილად წინდახედულად გამოთ. აქ არაფერი ახალი განსაკუთრებული სარისკო არ დავიწყოთ ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლოთ და უფრო მშვიდ სკოლურ რიტმზე გადავერთოთ. ეს რთულ თქვენთვის პერიოდებს წარმოადგენენ დაავადების წინა ზონა, გულისხმობა ამ შემთხვევაში 25 თებერვალი და 17 მარტის შუალედი. შემდგომ საურადღებო იქნება თქვენთვის პერიოდი 25 მარტიდან 2-3 აპრილის შუალედი. უბრალოდ 2-3 აპრილის შუალედი ითხოვს აქ ასევე ყურადღებას, მაგრამ მთლიანობაში ეს პერიოდი ცოტა ტრავმულავარიულია და ამიტომ ცოტა ყურადღებით ფრთხილად, როგორც საჭესთან ურთიერთობისას ასევე როგორც ქვევით მომპოსიარულე ცოტა ფრთხილად იყავით ამ კუთხით. შემდგომ დაავადების დღე, დაავადების წინა დღე. შემდგომ ითხოვს ყურადღებას პერიოდი ყოველწელს, რომელიც იწყებს უკვე ამოქმედებას თქვენს ცხოვრებაში რეალურად, მოდით ვთქვათ ასე 26-27 ივნისიდან და მის მოქმედების არეალი ყოველივე ამისა გასწევს 15-16 ივლისამდე. შემდგომ საურადღებოა თქვენთვის ასევე პერიოდი ყოველწელს, რომელიც იწყებს ასევე ამოქმედებას ყოველწელს უკვე 27-28 სექტემბრიდან და მისი მოქმედების არეალი ამ შემთხვევაში გასტანს დაახლოებით მოდით ვთქვათ ასე 3-4 ოქტომბრამდე. ეს პერიოდი ცოტა ფრთხილად გავიაროთ და კიდევ ერთი ზონა ითხოვს ყურადღებას, ეს არის პერიოდი უკვე 26 დეკემბრიდან 20 იანვრამდე. ეს პერიოდები ვეცოთ მეტად ფრთხილად და წინდახედულად გამლოთ. არაფერი ახალი განსაკუთრებული სარისკო აქ არ დავიწყოთ, ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლოთ და უფრო მშვიდ სკოლურ რიტმზე გადავერთოთ. კიდევ ერთი ზონა, რომელიც ითხოვს ცოტა მეტ ყურადღებას, ეს არის 19-21 ასევე აპრილის შუალედი.
ეს პერიოდები ვეცოთ ვიმეორებ თხილად წინ დახედულად გამოვთ. ამავე პერიოდებში განსაკუთრებით, თუმცა საერთოდაც მაგრამ განსაკუთრებით მეტ ეს ფრთხილად გმართებთ. ცეცხლთან, ცეცხლ იარაღთან, მჭრელ საგნებთან მიმართებაში, ასევე მიწისქვეშა კომუნიკაციებთან, მეტროებთან, პატლებთან, გადასასვლელებთან, ტრანსპორტთან მიმართებაში, მათ შორის საღებავ ტრანსპორტთან მიმართებაში, სიმაღლეებთან, რჩემოვარდეთ გაზთან, გაზის ბალონებთან, ელექტროობასთან მიმართებაში, ალკოჰოლურ სასმელებთან, ნარკოტიკულ ნაერთებთან, წყლის სიღრმეებთან მიმართებაში. და გაცილებით უკეთესია წარმატებულია თქვენთვის პერიოდი ყოველწელს, რომელიც იწყებს სამოქმედებას უკვე 17 მარტის შემდგომ მოქმედების მისი არეალი და გასტანს თითქმის 25 აპრილამდე, ოღონდ სიფრთხილეა საჭირო ამ ზონაში ჩვენ ვიცით უკვე პერიოდში 25 თებერვლიდან დაიწყებს სამოქმედებას 3 მარტის ჩათვლით, შემდგომ დაბადების დღე, დაბადების წინა დღე და ასევე ზონა, რომელიც უკავშირდება 19-21 აპრილის შუალედს. ამ პერიოდების გამოკლებით სხვა მხრივ ეს პერიოდი კარგია. შემდგომ კარგი პერიოდი იწყება თქვენთვის 21 მაისიდან, რომელიც გასტანს 26-27 ივნისამდე. კარგი პერიოდი იწყება თქვენთვის უკვე 17 ივლისიდან, მის მოქმედების არეალი გასტანს თითქმის 27-28 აგვისტომდე. კარგი პერიოდი იწყება ასევე 23 სექტემბრიდან და გასტანს იგი თითქმის 28 ოქტომბრამდე, ოღონდ გამოკლებით რამდენიმე დღისა სექტემბრის ბოლოს, ოქტომბრის დასაწყისში, როგორც ჩვენ აღვნიშნეთ. და ასევე კარგი პერიოდი იწყება 23 ნოემბრიდან 26 დეკემბრამდე. კარგი პერიოდი ასევე 21 იანვრიდან, რომელიც გასტანს, თითქმის შეიძლება ითქვას, რომ 25 თებერვლამდეც კი. ამ პერიოდებისთვის ეცადეთ დაგეგმოთ ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეების საკითხები ნებისმიერ სფეროში და შეასრულოთ კიდეც. ეს უფრო იღბლიანი და სასიკეთო თქვენთვის პერიოდებია. ასტრონუმეროლოგია გვამსუბს თუ თქვენზე სასიკეთოზე გავლენას ახდენენ. ვიბრაცია რიცხვებისა 3, 6 და 9. ამიტომ ეცადეთ ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეების საკითხები შეიძლება ის და გვარად შეასრულოთ ყოველ თვე. 3-ში, 6-ში, 9-ში, 12, 15, 18, 21, 24, 27, 30 რიცხვში ყოველი თვისა. რაც მეოთხე რიცხვები ფიგურირებენ თქვენ ცხოვრებაში როგორც მანქანის ნომერი, სახლის, ტელეფონის და შემდგომ მით უკეთესი. რაც მეტად შეცმულობაში თუნდაც ირედენ შტრიხებით გამოიყენებს ერთ ფერებს, როგორც არის ის ფერი, ვერცხლის ფერი, შეიძლება იყოს მწვანე, ფირუზის ფერი, ნაცრის ფერი, ნარინჯის ფერი, შეიძლება იყოს კრემის ფერი, ასევე ყავის ფერი, ლიმონის ფერი. აი ეს ფერები აძლიერებენ თქვენს მეზდელობას და შარმს, თუმცა მათ გარდა რომელიმე სხვა ფერი თუ განსაკუთრებულად მოგწონთ და დროს შეიძლება ცხადია მისი გამოყენებაც. შავი და თეთრი ნეიტრალური ტონები, ამიტომ ნებისმიერ კომბინაციაში მათი გამოყენება ასევე მისაღებია. ანუ დრო და დრო შეგიძლიათ ასევე წითელი ფერიც გამოიყენოთ. მნიშვნელოვანი წლები თქვენი ცხოვრების ოცნებაში შეიძლება მშვენი კარტად ახლა შეიტანოთ თქვენს ბედი ბავშვი სასიკეთო თქვენივე ძალისხმევიდან დარტყმა მიიღოთ მისგან. თუ არა სწორედ ცხოვრობთ, ეს არის 18 წლის ასაკი, 21 წელი, 24, 27 წლის ასაკი, 30, 33, 36, 42, 45, 51 წელი, 54, 60, 63, 69, 72. ბოლო წელი არა ცხოვრების, არამედ პედაგოგიაში მნიშვნელოვანი კარმული ცვლილების შეტანის ბოლო შესაძლებლობა. რაც შეეხება მინერალებს და ქვებს, ძალიან კარგია თქვენთვის ურთიერთობა ისეთ ქვებთან და მინერალებთან, როგორიც არის ზურმუხტი, როგორიც არის მარგალიტი, ალექსანდრიტი, გიშერი, მარჯანი, ამეთვისტო, კარგია ურთიერთობა თოფასებთან, ყვითელი და მწვანე ფერის იასპის ქვასთან, მალაქიტის ქვასთან, აკათის ქვასთან. ეს ქვები მაქსიმალურად გამოიყენეთ როგორც სასიკეთო და ყველაზე წარმატების მომტანი. არის ასეული ამავდროულად ურთიერთობა ბრილიანტთან, მთისბროლთან, ქარვასთან, სერდოლიკის, სარდიონის ქვებთან, ლალის, იაგუნდის, ძოწის, წითელი იასპის ქვებთან. დანარჩენ ქვებთან ურთიერთობა შეიძლება მხოლოდ დრო და დროაც უთანხმდით. წინა ცხოვრებაში თქვენ გაეცანთ რელიგიურ კულტურულ ტრადიციებს, რომელიც უკავშირდებოდნენ ძველ გერმანულ რელიგიურ კულტურულ ტრადიციებს, ასევე აცტეკების, ინკების, მაესტომების ტრადიციებს. ამგვარი ინფორმაცია ხო რომ მიიღოთ, ადვილად ათვისებად იქნება, აქ დაბრუნება ახლა არ არის სასურველი. უმჯობესია ეს დარჩეს წარსულს და ასევე აღნიშნოთ, რომ აქ წინა ცხოვრებაში ქონდათ ურთიერთობა ინდუიზმთან, ინდური ტრადიციებიდან ასევე. ამგვარი ინფორმაცია ხათ ინდუიზმი თუ ეხლაც განსაკუთრებულად დაგაინტერესებთ, ხოლო ამ შემთხვევაში შეიძლება პრინციპში იგივე ეხება ბუდიზმსაც. ინდუიზმი და ბუდიზმი თუ ამ ცხოვრებაში ეხლა ძალიან დაგაინტერესებთ, ხოლო ამ შემთხვევაში შეიძლება მასთან ურთიერთობა, ოღონდ რაც შეიძლება ზედაპირულად არ აღრმოთ. ეს გავითვალისწინოთ. დარჩენ ტრადიციებს უტოვებთ წარსულს და თქვენი ეხანდელი ევოლუციური გზა უკავშირდება. ანუ ძველი დარჩენ ტრადიცია აცტეკების, ინკების და შემდგომ ტოვებთ წარსულში, აღარ ვიმეორებთ, ამას არ უახლოვდებით ახლო.
და ეხანდელი თქვენ ევოლუციური გზა უკავშირდება ამჯერად სამცხოვრებაში დაახლოებას ქრისტიანულ რელიგიურ კულტურულ ტრადიციებთან, ქალდეველების, ბაბილონის, შუმერების ტრადიციებთან, ძველ ეგვიპტურ ტრადიციებთან და ძველ ანტიკურ ხანასთან, ძველი რომის, საბერძნეთი მათი ტრადიციები. აქედან მოვამშვენ და საჭირო თქვენთვის ინფორმაცია. და რაც უფრო ხშირად გქონდათ ჩვენს ინფორმაციას თქვენ მოისმენთ, გაითავისებთ, მე უფრო მეტად ამით საცხოვრებელებს შეიტანთ როგორც თქვენს ხასიათში, ასევე თქვენს ბედიღბალში. ამ ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით მე ასტროლოგი მიხეილ ცაგარელი გემშვიდობებით, კარგად სანდებოდეთ.